ჩემ გამომწერებს, ადამიანებს, რომლებიც საერთოდ პირველად უყურებენ ამ ვიდეო ჩართვას. დღეს მინდა ვისაუბრო საქართველოში არაქართულ ძალებთან მიმართებაში, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნის ინტერესებში ახდენენ სიცრუით, სიყალბით, ქართული სენტიმენტების გაჭირვების გამოყენებით ხელისუფლების გარკვეულ სათავეში მოსვლას და შემდეგ ვაჭრობას სტრატეგიულად ჩვენი ქვეყნის მდგომარეობით. ამ ძალებს დასაყრდენი ყავთ ხელისუფლებაში, მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლებაში. ამ ძალების პატრონი არსებობენ მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლებაში და ყველაფერი მათთან მიმართებაში დადგმული სცენა თითქოს ვიღაცას იმის უფლება არ ექნება, რომ წინასაარჩევნოდ თავისი ნება გამოავლინოს ხალხმა და რაღაცა კონსერვატიული იდეებით ადამიანებმა შეძლონ თავისი აზრის დაფიქსირება, ეს არის ძალიან ცუდი, ძალიან ყალბი, არაფრის მომცემი სიცრუე, რომლითაც უბრალოდ ხდება თამაში ჩვენი ერის და ჩვენი საზოგადოების კისერზე. მე მინდა დღეს თქვენ გესაუბროთ ეგრეთ წოდებულ ვითომ ძალაზე, რომლებიც თავიანთ თავს ალტინფოს უძახის და აერთიანებს ნაძირალათა ჯგუფს და უამრავ მოტყუებულ უბრალო ადამიანს, რომლებმაც მათი რეალური სახე არ იცის. ბევრი მეტყვის ამას რო ლაპარაკობ, რა მტკიცებულებები მაქვს, მტკიცებულებები. ბევრი იტყვის იმას, რომ აბა შენ ყველაფერი იწყება იმიდან, რომ მე ამ ხალხთან მიმართებაში საუბარი დღეს არ დამიწყია რა. საკმაოდ დიდი ხანი სამოქალაქო არეალში ვოპერირებდი ჩემი ჯგუფით. ჩემი ქვეყნის წინაშე მაქვს დამსახურება, თუ საერთოდ ომის მონაწილეობა დამსახურებად ითვლება ქვეყანაში, ისეთ ქვეყანაში, სადაც ფასეულობები აღარ არის უკვე მნიშვნელოვანი, სახელმწიფოებრივი, საზოგადოებრივი და ასე შემდეგ. მაგრამ ადამიანებმა, რომლებიც დღეს გვევლინებიან ეგრეთ წოდებული ალტინფოს დაჯგუფებად, ზუსტად ამათი დახმარებით, ამათი წყალობით მოხდა ჩემნაირი ხალხის ქვეყნიდან განდევნა და მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ასეთი ადამიანებისთვის გაკეთებულიყო პლატფორმა, ეგრეთ წოდებული პლაცდარმი, ხელისუფლებამ სივრცე გაანთავისუფლა, ზოგი ჩასვა ციხეში, როგორიც იყო მაგალითად გიორგი ჭელიძე არაფრის გულისთვის ჩასვა ციხეში, ზოგი გაგვიშვა პოლიტიკურ დევნაში და კიდევ უამრავი ადამიანი გააუბედურა იმისთვის, რომ ვიღაცა აი ამ გოშიებს, ამ არსებებს ქონოდათ თავისი ჭუჭყის შეთითხვნის და შეთხვზის ლეგენდა. ჩვენს ქვეყანაში პირველ დავიწყებ აქედან რა საუბარს. ჩვენს ქვეყანაში, სადაც ჩვენ თითოეულ ჩვენგანს მოიხსენება და ამას არ ჭირდება სიღრმისეული ცოდნა ჩვენი წარსული ისტორიის, თუმცაღა სირცხვილია, როდესაც ადამიანმა საკუთარი ქვეყნის ისტორია არ იცის. ვისაც აქვს მაგალითად თავისი პირადი ცნობიერება, რა დონის მოქალაქეც არ უნდა იყოს ის, მან იცის, რომ ჩვენ ქვეყანას უახლოეს 3 წელიწადში, უახლოეს 20 წელიწადში უკაცრავად სამი ომი ჰქონდა რუსეთის ფედერაციასთან. და ყველასთვის ცნობილია ის ჩემი დამოკიდებულებაც ამ მხრივ რუსეთთან, პოლიტიკის წარმოების, გეოპოლიტიკის წარმოების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ ამას, რომ მე არა ვარ რადიკალურად განწყობილი ადამიანი იმ მხრივ, რომ იყოს გარკვეული პოლიტიკა, იმიტომ რომ ეს არის აუცილებელი, სახელმწიფო ვერ იარსებებს თუ არ ექნა მას სახელმწიფო მიდგომები და სახელმწიფო პოლიტიკა, თუნდაც რუსეთის ფედერაციასთან მიმართებაში, წინააღმდეგ შემთხვევაში მსოფლიოში არ იარსებებდა საგარეო საქმეთა სამინისტრო, საგარეო მიდგომები და არ იარსებებდა დიპლომატია. ვინც ამ მიმართულებას უარყოფს, პირდაპირ გეტყვით, მას სახელმწიფოსთან საერთოდ არ არსებითად სახელმწიფოებრივი აზროვნება არ გააჩნია და გაპოხილია პროპაგანდით და პროპაგანდით ისევ და ისევ იმ ხალხის ჩარჩოებში, ვისაც უნდა ჩვენი ტერიტორია გამოიყენოს რუსული ინტერესების წინააღმდეგ, ოღონდ არაქართულ ინტერესებში. ამიტომ მე მინდა აქ ამ ბლოგის სათავეშივე გავმიჯნო ორი საკითხი. ვეხები რა იმ ტიპებს, ვინც შექმნა ეგრეთ წოდებული ალტინფო და ეს დაჯგუფება ხელისუფლებას. ვამხელ მათ იმიტომ, რომ ისინი არ არიან ქართულ ინტერესებში მოძრავი ხალხი და ალტინფოს შექმნა იყო ჩვეულებრივი ფლირტი რუსეთის სადაზვერვო სამსახურებთან და მეტი არაფერი რა. და დღევანდელი მდგომარეობით მაგათთვის ეგრეთ წოდებული პარტიის გაუქმება და ასე შემდეგ, ეს ანალოგიური თამაში არის, მეტი არაფერი, უბრალოდ ჭადრაკის დაფაზე ეს არის კომბინაციური ცვლილება, რომლის შედეგად ეხლა თუ იცით და მოგეხსენებათ, აი ეს ეგრეთ წოდებული ჩანგალი, ესეთი კომბინაცია, როდესაც არჩევანი უხდება გადაწყვეტილების მიმღებს, რომელ ფიგურას მოკლავს უფრო დიდ ფიგურას თუ მოკლავს უფრო მცირე ფიგურას და დაიკავებს პოზიციურ სვლას. ამითი ჩვეულებრივ ეს გაკეთდა მხოლოდ და მხოლოდ როგორც შეიქმნა არაფრიდან ჭუჭყიდან, ისე ჭუჭყიანი მეთოდით გააუქმეს და ამითი დაზარალდა მხოლოდ ინტერესები რა. და საქართველოში რეალური აღქმა და გააზრება დემოკრატიის და საარჩევნო პროცესის, თორე ეხლა რა ვიცი, ახ გულახდილად გეტყვით, არც ერთ მათგანს იმხელა ინტელექტი არა აქვს, პარტიაში კი არა, ჯარში თუ ხარ ნამსახურები, კურილკაში მასეთი ტერმინოლოგიით არ ლაპარაკობენ უკაცრავად თქვენთან, ამათ რო აქვთ ინტელექტი და შესაძლებლობები და ზოგადად, ნუ რა ვიცი ახლა მიდგომები სახელმწიფოსთან მიმართებაში ნამდვილად ვერ გეტყვით, მაგრამ წესიერ ქვეყანაში მაქსიმუმ ამათთვის ჩაებარებიათ ორი თხა, იმიტომ ამათ ჯოქს ვერ ჩააბარებ, ესენი აუცილებლად დაღუპავენ მაგ ჯოქს, რომელსაც ჩააბარებ რა. ეს ეგრეთ წოდებული ალტინფოელები. რაც შეეხება მორგოშიას პერსონას მე ვიცნობ დიდი ხანი, საკმაოდ დიდი ხანი. მაქვს მასთან სამწუხარო ურთიერთობის გამოცდილება, ესაა ჩვეულებრივ ჩამოყალიბებული ქართული ოცნების კლიზმა, მამუკა მდინარაძის ძმაკაცი. არ ვიცი ერთმანეთს მანქანებს ყიდულობდნენ თუ რა ვიცი რა როგორ იყვნენ ერთმანეთში გადახლართული, მაგრამ ამ ადამიანს მე ვხედავდი ქართული მარშის საზოგადოებრივ მოძრაობასთან, რაღაცნაირად ცდილობდა თავის გამოჩენას, იქ რაღაცა ხტოდა უშნოდ, უაზროდ, თითოეულ ჩვენგანს გვეხვეწებოდა, რომ ის ჩვენ ლაივებში მისი სახელი გვეხსენებია, რო ქონდა მაგარი გავლენები, რო ქვეყანას დაეხმარებოდა. რა თქმა უნდა, თავიდან ამას ბევრი ვინმე არ იცნობდა რა, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვის ცნობილი გახდა მის მერე, რა თამაშებსაც ეწეოდა. აი მაგალითად რა თამაშებს ეწეოდა ცნობისთვის რა. ერთ-ერთი დამახასიათებელი სიყალბის ყველაზე სწორი ფორმა არის ადამიანი აღიქვა ფსევდოდისიდენციით რა. აი როდესაც შეიკრიბებოდა აქციები, მორგოშია წინასწარ იყო შეთანხმებული პოლიციელებთან უსისროებასთან და მოვიდოდნენ, დაიჭერდნენ მორგოშიას და მერე ნახევარ საათში გამოუშვებდნენ. მერე დადგებოდა ამ კამერების წინ და ლაპარაკობდა რა მაგარი ბიჭი იყო მორგოშია, როგორ ეწირებოდა ქართულ ინტერესებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს იყო უკანასკნელი ნაბიჯი, როდესაც მე ეს ყველაფერი შევნიშნე, არაერთხელ მომიწია მისვლა თბილისის მთავარ სამმართველოში, მიმიყვანეს დაკითხვაზე და მათ შორის საოცრება რა იყო, იცით, როდესაც მედიოდი იქ, ეს იყო პოლიციის დანაყოფი, არასოდეს მე არ მკითხავდა პოლიციის დანაყოფი, ყოველთვის მე ჩემს დაკითხვას აწარმოებდა სახელმწიფო უშიშროების სამსახური და მე ხა ცუდს იმათ მიმართ ნამდვილად ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ საკმაოდ ცდილობიანად ასრულებდნენ თავის საქმეს, მაგრამ ფორმა იყო რა თქმა უნდა როგორც არასახელმწიფოებრივი, ისე არაადამიანური და არასწორი. ბოდიშების მოხდით, ნუ რა ვქნათ, ჩვენ ფორმალობა გვაქვს და უნდა და მორგოშია რისთვის მიყავდათ იქ და რისთვის მოყავდათ, არ ვიცი, ვერ გეტყვით. სხვათა შორის მე იქ ვიკითხებოდი იმის გამო რა განცხადებებსაც ვაკეთებდი საქართველოში, ეს იყო ხელისუფლებასთან მიმართებაში ჩადენილი დანაშაულებები, ანუ ხელისუფლება რასაც ჩადიოდა, ანტისახელმწიფოებრივი მიდგომები, საგარეო პოლიტიკის მიმართულებით, საკადრო პოლიტიკის მიმართულებით და ეს იყო მხილება სტრატეგიული რა და უცებ გამოჩნდებოდა მორგოშია, ყოველთვის აკეთებდა ახალგაზრდებში პროვოცირებას, იმიტომ რომ ყოფილიყო მეტი დესტრუქცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ბევრ ადამიანთან ჩვენ ამასთან მიმართებაში საუბარი გვქონდა. აი მაგალითად, როდესაც ვამხილე ერთ-ერთი ფაქტი იყო, ძალიან მოკლე პრეისტორიას ვახდენ, რომ ბაგრატის მიმდებარე ტერიტორიაზე ციტადელის ნაწილი გაყიდეს, ხო? კავშირზე გამოვიდა მორგოშია, გვითხრა კულტურის სამინისტროში მისვლა, მივედით კულტურის სამინისტროში, საოცარი ფაქტი ნახეთ იქ, ვიღაცა გამოსირებული, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით დაგვიხვდა, რომელიც ბიძინა ივანიშვილს აქებდა იმის გულისთვის, საყდრისი დაანგრია და ამ სამინისტროში დაგვხვდა მორგოშიას ცოლი დასაქმებული. და გვთავაზობდნენ რაღაცა გარიგებას, რომ ეს ასე არ მომხდარა, რომ ჩვენ ბევრი წიგნები დავწერეთ, რომ ჩვენ ქვეყნის კულტურას და ისტორიას ვემსახურებთ, რაღაც სიყალბეები რა. ნუ ერთი სიტყვით, ჩვენთვის ეხლა რა განსხვავება ჩემთვის პირადად მორგოშია შეჭამს ქვეყნის ბიუჯეტს თუ მასთან მისი ირგვლივ აფილირებული ტიპები თუ იზორია და მისი ჩათლახი ცოლი. ჩემთვის მაგას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. უბრალოდ ეს ადამიანი ყოველთვის იყო ქართული ოცნების ტრაკში, ყოველთვის იყო მოღალატეობრივი ნებისმიერი იდეის, რომელშიც ახალგაზრდები იდგნენ და აგერ ბოლოს, ნუ ბოლო მომენტი რაც იყო, ხა წარმოიდგინეთ თქვენ, მე ამაზე ვილაპარაკე და კიდევ ერთხელ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ეს ადამიანები ახლა ვინც არიან მაგის მეთაურობით, ლაპარაკობენ იმას, რომ თუ ქრისტიანული ღირებულებები გააჩნიათ და რაღაცა და ნუ რა ვიცი, ქრისტიანობაში თუ რამე არის მთავარი, ეს ერთადერთი არის იმ ევქარისტიული ღირსებების დაცვა, რაც გააჩნია მართლმადიდებლურ ეკლესიას და იმ საიდუმლოების დაცვა, მათ შორის ერთადერთი არის ნათლობის საიდუმლო. ნათლიად ყავდა კაცი არჩეული, ამ როგორ მაგალითად იცი, სანდრო ბრეკაძე ერთი შვილის ნათლიად, მეორე შვილის ნათლიად მწვალებელი და მკვლელი კოდუას ძმა, ერთი ნაცი, მეორე კონსერვატორული იდეების მატარებელი და მესამე კიდე ემზარკვიციანი და აი ესე ყავდა ადამიანები არჩეული, რომელი თანამდებობის მიხედვით იყო, რომელი იდეის მიხედვით იყო, როგორ ჭირდებოდა, რანაირად ჭირდებოდა და ეს მარტო არ არის რა მთავარი. იცით რას აკეთებდა მერე? საკუთარი შვილის ნათლიებს ღალატობდა, ნუ ამას მე ვერავინ არ დავარქვა, მოღალატეობის ფორმის განცდა არსებობს და ქმედება არსებობს სხვადასხვანაირი, მაგრამ აი მაგალითად კოდუა ის ალექსანდრა პაიჭაძის ქმარი რო იყო, მისი შვილის ნათლია, აი ესე ვიტყვი პირდაპირ, გადააგდო ფულში, მოატყუა კაცი და მოპარა ფული საკუთარი შვილის ნათლიაზე. ეხლა ვიღაცას შეიძლება მოწონს კოდუა, ვიღაცას შეიძლება არ მოსწონს კოდუა, მაგრამ საკუთარი შვილის ნათლიას რო ფულს პარავ, ამაზე დიდი ნაძირლობა უბრალოდ არ შეიძლება სხვა რაღაცა იყოს რა. ანალოგიური გაუკეთა სანდრო ბრეკაძესაც უშიშროების დავალებით, ძალიან სერიოზული სურვილი ქონდა იმისი, რომ მაგალითად მოეხდინა თვით ლიდერშიპის ხელში ჩაგდება და ბრეკაძეს უთხრა, შენო გაიწიე, ახლა მე უნდა ვიყო აქ უფროსიო და ადამიანი რომელიც მიიყვანა ამ პოლიტიკაში, დაასაქმა, ჩართო, ასწავლა, მიმართულება მისცა, საზოგადოებრივ ასპარეზზე გამოიყვანა ბრეკაძე მორგოშია, მოუნდომა ბრეკაძის ჩაძირვა და დაიწყო უზარმაზარი ჭუჭყის მართვა მასთან მიმართებაში და ეს უზარმაზარი ჭუჭყი გამოწვეული იყო მის გვერდით მყოფ აფილირებულ ტიპებში, რომელიც მორგოშიამ მიიყვანა იმ მოძრაობაში, რასაც ქართული მარშის მოძრაობა ქვიოდა. ესენი იყვნენ ბექა ვარდოსანიძე, ესენი იყო ეს ნინული ქავთარაძე, ერთი ცნობილი მეტრაკე და არატრადიციული ურთიერთობების ადამიანი ბექა ვარდოსანიძე, ცნობილი მათ შორის და მეორე ძალიან ცნობილი ბოზი მინეჩიცა, უმკადრებელი ყველაფრის და ნუ რა ვიცი ახლა ბოლოს ისეთ დეзинფორმაციას ურცელებდა, აი სანამდე მორგოშია გამოვიდოდა სიტყვით და ილაპარაკებდა იმას, რომ მაგალითად მისთვის უნდა გადაბარებულიყო უკვე სისტემა, მანამდე ეს მისი პატარა ხელები ახდენდნენ იმას, რომ აი როგორ ცუდად ეპყრობოდა ბრეკაძე, აი მაგალითად გიორგი ამ ნინული ვარდოსანიძეს რა. ეხა ვიღაცას შეიძლება მოსწონს ბრეკაძე, ვიღაცას შეიძლება არ მოსწონს ბრეკაძე, მაგრამ მე როგორც მორგოშიას ვიცნობ, ისე ვიცნობ ბრეკაძეს და ბრეკაძის ბილწი სიტყვა მე არასოდეს არც ოფისში და არც ოფის გარეთ მე არ გამიგონია როგორც ასეთი ბილწი სიტყვა რა. და ქალების მიმართ ბრეკაძის დამოკიდებულება, რასაც ახლა ბევრი უამრავი მათგანია და დამიდასტურებს, ვისაც მასთან ქონია ურთიერთობა, არასდროს არ გასულა ის ცივილურ ფორმებს. ეს არის უბრალოდ ფორმა. მე იმას არ ვამბობ, ვის ვინ უნდა მოსწონდეს და როგორ უნდა მოსწონდეს. ეს სიმართლე. ადამიანს, რომელსაც შეუძლია მის მეგობარს, მის ნათლი მამას ასეთი სიცრუის ჭორი აუგოროს, ხო, ის ვერასოდეს ვერ გახდება ლიდერი და ვერასოდეს ვერ იქნება პოლიტიკაში ნომერი პირველობისთვის დაბადებული ადამიანი. მე არა მაქვს იმის განცდა, რომ ადამიანი მანდამაინც ასეთი უნდა იყო რამეს რომ მიაღწიო, მაგრამ მისი მორალური და პრინციპული ღირებულებებით ვერასოდეს ვერ გაუსწორდება ის იმ სივრცეს, რომლითაც შეიძლება ადამიანს ჰქონდეს მიმადლებული რამის მართვისა და კონტროლის ნიჭი. არა, ეს ამასთან მიმართებაში ეს ყველაფერი იყო ყოველთვის პირიქით, ჩემო კარგებო.. რთულია ეხლა ამ დეტალებს ყველაფერში წაყვე, მაგრამ აი როგორიმე შემთხვევა იყო, იცი? ადამიანები, ვინც ცნობილი ვიყავით საზოგადოებისთვის, უცებ ამოგვიდგებოდა გვერდზე, მოგვაბრუნებდა და ეს მისი ბექა ვარდოსანიძე წინასწარ ჩასაფრებული ყავდა და გვიღებდა სურათებს რა. საოცარი ტიპი იყო, აი მაგალითად რაც ჩვენს მიერ გაპროტესტდებოდა ჩემს მიერ, მაგალითად მოვიდა და ცდილობდა ამ თემაზე ჩამოეგდო ლაპარაკი, აი მაგალითად რო ვამბობდი რომ საქართველომ არ უნდა დაანგრიოს და გაყიდოს სამხედრო ავიაცია, ეს მოვიდოდა და დაიწყებდა ლაპარაკს, რომ მაგალითად რო გაიყიდოს სამხედრო ავიაცია, მერე რა და აი შენ რო თუ გაჩუმდები რა, მერე როგორ. რაღაცა ესეთი იდიოტობებს ჰქონდა ადგილი და მე ამ ადამიანს პირდაპირ დავახვევიე მაშინ როდესაც თბილისში ერთ-ერთ კალონკაზე მე და ლაშა ამირ ეჯიბიცის იქ იყო დამეთანხმება, ეს ცდილობდა დიალოგის ისეთ ფორმატში წაყვანას, რომ ჩვენთან ერთად უნდა გაეკეთებია ამას რაღაცა, ამას იდეაში ჰქონდა ჩადებული ესეთი რაღაცა, რომ თურმე მე უნდა ვყოფილიყავი ამ გამოყლევებული ალტინფოს მაპატიეთ თქვენთან ერთ-ერთი წევრი, ღმერთმა დამიფაროს რა. როგორც კი ესეთი ნეგატიური აზრი დავაფიქსირე, მაშინ მაგ ორგანიზაციის იდეებში მე არ ჩავძირულ ვარ, მე ერთადერთი რაც იყო ამას არ დავმალავ, მქონდა ესეთი შეხედულება იმისი, რომ რამე კარგი გაკეთებულიყო ქვეყანასთან მიმართებაში, ჯერ კიდე არ ვიცოდი ეგ ვინ იყო, აი ვთქვათ კავკასიური ერთობის მიმართულებით და მომხდარიყო აი გვამების გადმოსვენება, ვინც იყო აფხაზეთის და ცხინვალის ომის დროს დაღუპული და ამ რა თქმა უნდა ამ მე ჩემი ორგანიზაციით და ჩემი პიროვნული ხასიათებით ვერასდროს ვერ ვიქნებოდი ამის წინააღმდეგი, თუ გვამები დაუბრუნდებოდნენ მართლა ეს გმირი ბიჭები საკუთარ ოჯახებს და ამ მიმართულებით მე თვითონ, აი გულახდილად გეუბნებით, მე თვითონ შევიმუშავე ორგანიზაციის წესდება, მე თვითონ შევიმუშავე ორგანიზაციის ლოგო, მაგან გადაიხადა ფული, მაგან დაიყენა თავი პრეზიდენტად და მე და ლაშა ამირეჯიბამ მოვაწერეთ ხელი ამ დოკუმენტს, რადგან ნუ ეს პროცესი დაწყებულიყო რა და რომელი თქვენგანი იქნებოდა წინააღმდეგი, რომ ესეთი პროცესი დაწყებულიყო. მაგრამ რეალობაში ესეთი რაღაცა არ გააკეთა და ვერც გააკეთებდა მერე როგორც მივხვდით, იმიტომ რომ ეს იყო ყველაფერი მისი ფეთიშისთვის გაკეთებული ამბავი, იმიტომ რომ ვიღაცას ეთქვა, რომ აი მორგოში არის რაღაცის პრეზიდენტი და ორგანიზაციის თავმჯდომარე. ეს იყო ბლეფი. მორგეულში არასდროს არავინ და არაფერი არ ყოფილა, ეს არის დაბალი ინტელექტის, დაბალი განვითარების, მაგრამ ტრაქში კარგად მძრობელი ტიპი და იმის იქეთ არავინ. ვსიო, ინსტრუქციებით იმართებოდა ქართული ოცნების, აი გულახდილად გეტყვით, იმ დღეს, როდესაც ხალხი დაიჭირეს და დაიჭირეს არაფრის გულისთვის ღვთისმშობლის შეურაცხყოფის გამო, რომ რუსთავი ორს მიადგნენ, საოცარი რაღაცა მოხდა, მორგოშიამ ჩაკეტა გზა თავისი მანქანით, რომ გასასვლელი არ ქონოდათ ამ ბიჭებს. ყველა შვიდი თვით ჩასვეს ციხეში და იმ ჯგუფიდან, რა თქმა უნდა, მხოლოდ ვინ არ დაიჭირეს, ალბათ მიხვდებით, ესაა მორგოშია. ანუ, როდესაც ეს ადამიანი ნახევარ საათში გამოსაშვები არ იყო, ამას ხელს არავინ არ ადებდა. მაგრამ ამის პროვოკაციით იჭერდნენ, რა თქმა უნდა, უბრალო ადამიანებს რა. ახლა რა არის, იცი? საპატრიარქო მის გვერდზე მყოფი მორგოშიას მამაოები, ასე ვუძახი მე. მე რო თავზე დამესხნენ, ერთ-ერთი პირი იყო, რომელიც ჩემთან კონტაქტში შემოვიდა და შემდეგ ჩემ თავდამსხმელებს მისი ეგრეთ წოდებული ადვოკატი, ვიღაცა მარიამ კუბლაშვილი დაუყენა. მე ვიცი, ის ქართველი არ არის, ქისტია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს გადაკეთებული მოღალატეების დაჯგუფება მის ირგვლივ მაგრად ტრიალებს მახარაძეების და ვიღაცა მარტინენკოების ჩათვლით, ის ისეთი ქართველია, როგორც მე ვარ ეხა აფროამერიკელი რა. ხო და ესეთია მოცემულობა. ნუ ახლა ამ ბლოგს დავარქვი მიზანმიმართულად სახელი სამპროჭთა კავშირი. ხო, პროჭები არიან ესენი, აბა ვინ არიან ესენი? არის ყველაზე საზიზღარი ადამიანები ქვეყნის მოღალატეები და მტრები ამ ვასაძესთან მიმართებაში. ეს ვასაძე ჩვეულებრივი მილიონერი, მორგოშიას ერთლარად ქონდა ქართული მიწები ნაყიდი და კიდე ერთხელ ვიტყვი რა, ადამიანი რომელიც ყიდულობს ერთლარად მიწებს და ქართულ მიწებს თუნდაც ერთლარად ყიდულობდეს და ყიდინდეს, ის არის ქვეყნის მოღალატე რა. იმიტომ რომ საქართველოს და ქართველებს მიწა ერთლარად არც საყიდელი აქვთ და არც გასაყიდელი აქვთ, ჩემო კარგებო. აი ესე არის ეს ამბავი. ეს ვასაძე, მასთან მყოფი იდეაში ვასაძე, ყველაზე საზიზღარი ტიპი, თუ შეიძლება ასე ითქვას, მილიონერი, არავინ არ იცის რეალობაში რა წარსულის კაცი, როგორ ფულნაშოვი, როგორც ბიძინა ივანიშვილი, რაღაცა იდეებით შეპყრობილი, რომ თითქოს ფეოდალია, ამ დროს ვასაძეები მაპატიოს რა გვარში ბევრი ცუდია და ბევრი კაია, მაგრამ არც თავები და არც თავადები და არც აზნაურები არასოდეს არ ყოფილან. ვასაძეები, ვინც იცნობს ქვეყნის ისტორიას რა. ამიტომ თუ ვინმეს ამ ვასაძისთვის კარგი სტრაკი აქვს მოსატყნელი, თვითონ ამ ვასაძეებს აქვს მოსატყნელი, იმიტომ რომ მაგის წყალობით მისი გვარი ლამისაგინებელი გახდა საქართველოში რა, ისეთ პროჭობებს აკეთებს რა. წარმოუდგენელია რა, ვიღაცამ პირად საკუთრებაში შეისრუტოს საქართველოს საპატრიარქო და შეისრუტა ნამდვილად, იმიტომ რომ ეს ჯაღმაიძე, რომელიც იქ რუსეთიდან მოგვევლინა ჩვენ პრესსამსახურის უფროსად ანდრიაძის შემდეგ, ანდრიაძის კაი ბუკეტი იყო, მაგრამ ის განსაკუთრებით ასე ვასაძეების და მორგოშიების აქციაზე გამოჩნდებოდა, გამოწვევდა იმიდან მრავალ ათასიანი ჯიპიდან ხელს და აკურთხებდა ხალხს ჯიპიდან კურთხევა, ეს ახალი ფორმა არის საქრისტიანოში და მართლმადიდებლურ სამყაროში, რო იცოდეთ ეს მათი ფორმა, ნათლი მირონების გაყიდვა, ესეც ახალი ფორმაა და ჯიპიდან კურთხევა კიდე ახალი ფორმაა, მაგრამ ეს ამითი არ მთავრდება, იცით, მთელი უბედურება რა, ეს არის ანგარებაზე დაფუძნებული ურთიერთობები და მერე რო ვერ კვეოდი ამ ყველაფერში, საოცრად გული მტკიოდა პირველ რიგში და მერე მეორე რიგში გაოცებული ვრჩებოდი, რომ როგორ შეიძლება ქრისტეს მადლი გაყიდოს კაცმა იმაში, რომ თურმე აღმოვაჩინე ეს მამაოდ წოდებული ყანდური, ეს ნაძირალა ჯაღმაიძე ყოფილა ამ ვასაძის ეგრეთ წოდებულ სკოლაში დასაქმებული, ეშმაკმა იცის რად, და იქ თურმე სოლიდურ თანხას ღებულობს და მისი ეგრეთ წოდებული პოლიტიკური აქტივობა ამათ აქციებზე ჩვეულებრივ ნაყიდი იყო და სკოლას რო ჩავხედე 10,000 დოლარი არის საჭირო რომ ბავშვმა ისწავლოს და თქვენ ვერ მონახავთ იქ ღირსეული ადამიანის შვილებს. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, რომლებიც ამდენი, როგორც ვახსენე ბლოგის სათავეში რა, უახლოეს 20 წელიწადში სამი ომი გვქონდა ქვეყანაში და არც ერთი დაღუპული ვეტერანის შვილი იქ არ სწავლობს, არც ერთი სოციალურად დაუცველი ადამიანის შვილი იქ არ სწავლობს. არა, ესეთ ადამიანებს ვერ ნახავთ, რაღაცა შექმნილი აქვს თავისი ხუნტა. მე ახლა ვერ ვიტყვი, რომ იქ მაგალითად სწავლა, რა ვიცი, რატო უნდა იყოს ცუდი მოსწავლისთვის, რომლის მშობელიც 10,000 დოლარის ეკვივალენტის ლარს გადაიხდის, მაგრამ იცით რა არის? სინამდვილეში რას იძლევა ასეთი გარემო, სადაც ჯაღმაიძის ნაირი მოღალატეები ზიან და გელაპარაკებიან თქვენ ღმერთის სახელით. განა ის კმარა მარტო რომ ბიბლია იკითხო, ბიბლიას ბოლო ჟამს ეშმაკიც წაიკითხავსო სოლომონის ტაძარში და ეს იცის ყველამ და იცანით ბრჭყალები რო გამოუვავდა, ახლა მე არ ვიცი ბრჭყალებზე ვერავის ვერ დავაკვირდები, მაგრამ ფაქტი ერთია რა, სადაც რო ჭამენ, იქ რო ჯვამენ, ეს ყველამ იცის და ყველას მოეხსენება. არ ვიცი, ჩემო კარგებო, აი ამათი კავშირი, საპატრიარქოს კავშირი, მორგოშიას კავშირი, კავშირი ვასაძესთან და აგერ ახალი ფორმა გამოავლინეს კიდე, აგერ ჩვენ პარტია გაგვიუქმესო, მორგოშია იძახის და ახლა ავდგებითო ჩვენო და ჩაჩუას შევუძვრებით და ჩაჩუასთან გადავალთო. ისიც საპატრიარქოდან მართული ერთ-ერთი თოჯინა. მე საიდან ვიცი, გულახდილად შეხება რო არ მქონოდა არავისთან და რო არ მცოდნოდა ვინ ვინაა, მე ამას რა თქმა უნდა ასეთ დონეზე მე არასოდეს ჩემო კარგებო, მაგას არ ვიკადრებ სათქმელად რა, მაგრამ რომ მქონდა შეხება და აქ არ ვდგავარ და სხვაგვარად რო არ ძალმიც რა გავაკეთო რა. აი მაგალითად ერთ პატარა ეპიზოდს მოგიყვებით, რა ვიცი, ქართული იდეის ტელევიზია ქონდა და როდესაც ქართულმა ოცნებამ ამ ირმა ყლინაშვილის და ტრაქ-ფხალმოურავის ეგრეთ წოდებულმა სუბიექტივმა და ბევრმა ამ პატარა-პატარა საზიზღრობებმა, რომლებიც თავს ტელევიზიას ეძახდა, უარი გვითხრეს იმ სიმართლის გაშუქებაზე, რასაც ვახდენდით თავის დროზე, აწყობდათ, რა თქმა უნდა, ჩვენთან საუბარი, მაგრამ მერე რო შეხედეს, რომ ეს პრობლემა იყო ხელისუფლებისთვის და უშიშროებიდან მიიღეს დავალება, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერზე უარი თქვეს და მაშინ ავდექი და მივედით ამ ჩაჩუასთან დაგვით მერტი შენი ეთერი ვილაპარაკოთ სიმართლე რა, ხა წარმოუდგენელია ადამიანმა ამათთან ხელით იბრძოლო ამ ნაძირლებთან ქართულ ეგ საქართველოს სათავეში მყოფ ნაძირალათა პროპაგანდასთან და პლუს ამას ქონდეს ტელევიზია და ქონდეს რაღაცა ეს ვის შეუძლია თუ ვინმე ბიუჯეტზე არა მიკერებული, თუ ვინმე არ ძარცვავდა ემიგრანტებს, ყველა ემიგრანტს ძარცვავდა. ყველა აი ამ სასტავიდან, მორგოშიებიდან დაწყებული, აი ამიდან დამთავრებული, ვინც ამ იმაში თემაში ტრიალებდა, ყველა იყო ჩამოკიდებული ემიგრანტების, აი 300 ლარი გადმომირიცხა, 200 ლარი გადმომირიცხა, 200 ევრო გადმომირიცხა. აი ესე იყვნენ ეს პარტიებზე მაქვს ლაპარაკი თუ რა, იქ პიროვნულად ვინ ვის რას უგზავნის და აძლევს, ეს მისი პირადი საქმეა, მაგრამ როდესაც ორგანიზაცია გააქვს და როდესაც ლაპარაკობ ორგანიზაციის სახელით და ატყავებ უბრალო ადამიანებს, ხო, უბრალოდ ეგ ყველაფერი არის, თაღლითობა არის და ამაზე სპეციალური მუხლი უნდა არსებობდეს, არ შეიძლება ესე საზოგადოებრივი ცხოვრებით გაძარცვო ქვეყნიდან გაქცეული ემიგრანტი იმის გულისთვის, რომ მისი შემოწირულობა ბრჭყალებში მიიღო ვითომ საქმის აკეთებლად. და სინამდვილეში ხელისუფლებიდან ცალკე წველიდნენ ფულს, ემიგრაციიდან კიდე ცალკე წველიდნენ ფულს და აი ესე ეპყრობოდნენ ამ გასაცოდავებულ, გამათხოვრებულ და წაქცეულ ადამიანებს. და მე ნუ რა თქმა უნდა, როცა მივედი ამ ჩაჩუასთან, იმას საერთოდ დიდი ბუნაგი ქონდა გახსნილი ამ ემიგრანტ მათხოვრობის რა, ეს ცალკე ისაა რა. კი პასუხებთ, აგერ ჩემო კარგებო, ყველას ვერ ვპასუხობ რა. დაგვთანხმდა რა თქმა უნდა ამ ეთერის წარმოებაზე და დაუძახე. მაშინ მე იქ 8 აგვისტო ახლოვდებოდა და ძალიან მძიმე დღეები იყო ომის დღეები და რა თქვენ მოგეხსენებათ რა ღალატი გაკეთდა მაშინ საქართველოში, რუსებს რო თავი გავანებოთ, იმხელა ღალატი გაკეთდა საქართველოში, რომ რა ვიცი, აგერ მოდის 8 აგვისტო და ეტყობა გავიხსენებთ, მაგაზე ვილაპარაკებთ კიდე, მაგრამ რა ვიცი, ვისაც არ უნახიათ ეგ ეთერი, აუცილებლად უნდა ნახოთ, საათნახევრიანი ეთერია 2008 წლის ომის მონაწილესთან, უჩა გუგუჩიასთან ერთად, ესაა ოფიცერი, რომელიც ჩარჩა მტრის ზურგში მაშინ და იქედან გამოვიდა, რა ვიცი, რა სასწაულებრივად და რაც ნახა ამ ბიჭმა აი ამ შინდისის საბრძოლო მოქმედებების, არ აღიარებული გმირია პირდაპირ გეტყვით რა. მათი დაცხრილვაც ნახა, მათი ისიც ნახა, ყველაფერი ამ ყველაფერს უყურა რა. იმ ონიანმა თავი როგორ აიფეთქა, თვითონ არის მომსწრე ამ ყველაფრის, რა მდგომარეობაში იყო კაცი და ნუ ამ ეთერში ვილაპარაკეთ ძალიან მძიმედ ეს ყველაფერი, მერე როგორ მოექცნენ ამ ბიჭს, როგორ გამოაგდეს შეიარაღებული ძალებიდან ამ მოღალატეებმა, ნაციონალურმა მოძრაობამ და დღეს ის კაცი ღარიბაშვილს რო უჯდა იქ პარლამენტიდან რო გამოექცათ ქოცებს ჩაჩიბაია, რომელმაც ერთ ლარად მიიღო, აი მე არ ვაკეთებ რა, რაღაც ხაპრებს კი არ ვიგონებ, აგერ არის საჯარო რეესტრი, როგორც მორგოშიას ჰქონდა ერთ ლარად მიწები ნაყიდი, ისე ჩაჩიბაიასთვის სააკაშვილს ჰქონდა ერთ ლარად ნაყიდი გადაცემული მიწები აგვისტოს მოვლენების დროს, აგვისტოს თვე დამთავრებული წალიყო კოჯორ თაბახმელაში სააკაშვილს ჩაჩიბაიასთვის მიწები რო ქონდა ნაყიდი და რომ მიადგა ბიჭო, თქვენ დედა ატირებულებო რა, შვილი მიკვდება იმ მდგომარეობაში ვარო და დამეხმარეთ რამე ხო მიცნობთ მაინც პირად, არ მასაქმებთ, არ დამეხმარეთ მაინცო და 5 ლარი გამოატანა შვილის გადასარჩენად ადიუტანტს და 5 ლარი ჩაუდო ხელში და არავინ არ იფიქროს, რომ ჩვენ ეს 5 ლარი უკან არ მიუტანეთ რა, მიუტანეთ იმ თავდაცვის სამინისტროსთან და იქ შევთხარეთ დედამისს ჩაჩიბაიას გამზრდელ დედას უკანა. შენ რო იცოდეთ ისე ცნობისთვის. იმდენად მძიმე იყო ეს ეთერი, იმდენად მძიმე იყო ეს ეთერი და იმდენად მტკივნეული იყო ეს ეთერი, როგორც კი ეს ეთერი, ეს გადაცემა გავიდა იმაში ჩაჩუამ და მისმა ეგრეთ წოდებულმა ქართულმა იდეამ, იმას ქართული იდეის არაფერი არ ცხია და არა აქვს, კატეგორიული უარი განაცხადა ამ გადაცემის გაგრძელებაზე, რომ ანალოგიური გადაცემები ჩაწერილიყო და დადებულიყო სიმართლის სახით. ეხლა მე აქედან თუ მისმენს თვითონ ვიცი რომ მომისმენს, ეხლა შანსი არ არის რომ მომისმენს ეხლა. შენი ტრაკის მოთამაშე ერთი ადგილიც არ იქნა რა. შენ რო მართლა ქართულ იდეას და ქართულ იმას ემსახურებოდე, შენ სიმართლის ლაპარაკი შეგეშინდებოდა ბიჭო? შეგეშინდება, რას ვიგონებ? აგერ არის ის გადაცემა, თქვენი ტელევიზიის ლოგო ადევს და ყველაფერი. მერე სად გაიპარეთ იმასავით, მარტის თოვლივით? სად დაიმალეთ, როგორ შეგეშინდათ სიმართლის ლაპარაკი? როგორ გაგიჭირდათ სიმართლის მსახურება? წადი ახლა და გიგზავნოს მაგ ემიგრანტებმა საროჩკები, გიგზავნოს ემიგრანტებმა ტრუსიკები და კიდე ბევრი რამე ვიცი და არ მინდა ახლა მაგი ვილაპარაკო, იმიტომ რომ არ მინდა პიროვნულში გადავიდე რა. მაგრამ მორგოშია შენთან გაერთიანდება, შენ პარტიას აჩუქებ თუ რას გააკეთებ? მე ეს არ ვიცი, მაგრამ თქვენ რო ქართული ოცნების და ერთ-ერთი ქვეყნის ყველასთვის ცნობილი სპეცსამსახურების ქმნილება რო ხართ, ეს ყველამ ვიცით და ყველას მოგვიხსენება ძალიან კარგად რა. აი ამის თქმა მინდა მე ჩემო კარგო რა. აი ეს მინდა მე გითხრათ თითოეულ თქვენგანს, რომ იცოდეთ, რომ თქვენ არ მოტყუდეთ რა. აი არ უნდა მოტყუდეთ. თუ მოტყუდებით და თუ თქვენ დაუჯერებთ ამათ, მე არ მინდა ხა იქ ტიპებს შევეხო დიმიტრი ლორთქიფანიძეს და ასე და ასე და ასე და ასე შემდეგ. ეგენი ერთი ჯგუფები არიან. ესენი მე არსად არ დამინახიან უბრალო ადამიანების გვერდზე მცველებად, რა ვიცი, ხმალამოღებული. მათი გამშუქებელი იყო ეს მეტრაკე ბეკა ვერდოსანიძე, მერე რომელიც საპატრიარქოს დაუპირისპირდა უშიშროების დავალებით, მე ვიყავი მომსწრე როგორც ცემა საზიზღრად იმის მეტრაკეობის გამო როგორ გაილახა, მე სამწუხაროდ მე არ ვიცოდი მაშინ ეგ ამბავი, იმიტომ რომ პირველ რიგში რასაც ვერიდებოდი ეს იყო რომ პროვოკაცია არ მომხდარიყო, მაგას ვაქცევდი პირადად ყურადღებას რა, როდესაც იყო საზოგადოებრივი მოძრაობა და რო იცემა ეს ბექა ვარდოსანიძე და გასისხლიან და მე გადავარჩინე კიდევ უფრო ფატალურ მდგომარეობას და მე ჩავდექი შუაში და დამეთანხმება აგერ გიორგი ჭელიძის სასტავი, ვინც იყო, თუ გაჩერდნენ, იმიტომ რომ მე ვიყავი იქ. და კიდე იყო იქ ცოდვას ვერ დავმალავ, სადღობელაშვილმა გაათრია ხელით. და თუ არა მაგას მოუტყნავდნენ დედის ტრაქს. ეს არის რეალობა. ხო და მერე აღმოვაჩინე ეს ხალხი საპატრიარქოს პიკაპის კუზაოზე შეყრილები. მე არ მინდა ხა პირად ამბავზე ვილაპარაკო, მაგრამ ადამიანი როდესაც მისული ხარ შენი ღირსებით და ერის მსახურებით და იმითი და იმითი, არ უნდა იყო იქ ორგიებით დაკავებული და სექსუალური გართობებით რა, თორე ხა არავის ლოგინში მე არ ვიყურები რა. ამიტომ ვინც ერთობოდა მაგ ნინულათი და ნინულას პირით, ხო? იმ ხალხს მინდა აქედან შეუთვალო. სადაც არ უნდა იჯდნენ, ტრაკები დააყენეთ. ტრაკები დააყენეთ რა. თქვენ ჯერ მარტო ის არ უნდა გეპატიოთ, რაც გააკეთეთ. აი ვიღაც ამ წერს ახლა ალტინფოელი ხარო? რა ვიცი ბატონო გუჯა, ალბათ თავიდან უნდა უყუროთ თქვენ ამ ბლოგს და მიხვდებით რა. მე არაველი ვარ, მე ვარ ქართველი. ალტინფოელი მე არა ვარ. და ესეც მოძრაობას მე არ ვიცნობ. არ ვცნობ. ყოველ შემთხვევაში თუ არ ცნობით, შეიძლება ბევრ რამეს ვიცნობ. და თავისთავად, როდესაც მე ვლაპარაკობ ამ საზიზღარ მასტებზე, ამ საზიზღარ ქმნილებებზე, რომლებიც ძალიან უბრალოდ ატყუებენ უამრავ ადამიანს, ხო? მიხდება ლაპარაკი იმაზე, რამდენად აუცილებელია ქვეყანაში კონდაზვერვის არსებობა და არსებობა სპეცსამსახურების და ისეთი სამსახურების, რომელიც კონსტიტუციური ორგანოები არის, ხო? ეს არის ჩვეულებრივ ტერორიზმი, როდესაც შენ ქვეყანაში იქნება ესეთი ორგანიზაცია ანტიკონსტიტუციური და გინგრევს შენ საზოგადოებას და შემოდის და გართმევს ყველაფრის უფლებას, ხო? მე არ ვიცი. წავიდა ტიპი ერთხელ მოსკოვში, წავიდა მეორე ტიპი მოსკოვში, მერე იქაც ვიღაცების ჩაძირვა მოინდომა, იმიტომ რომ ამან სხვა ესეთი ტიპები ყოველთვის ბიზნესს აკეთებენ ამ პოლიტიკით რა. და საბოლოო ჯამში ამოარტყეს იქედან ტრაქი პანჩური, მიხვდნენ, რომ ეს რა თქმა უნდა იმის თოჯინადაც არ ვარგოდა, რისთვისაც იყენებდნენ და დეპორტით გამოუშვეს უკან ეს და თავისი ჯგუფი რუსეთის ფედერაციიდან. აი ესე დაამთავრა თავისი პოლიტიკური კარიერა. ალტინფოზე რო ლაპარაკობდი, მაგიტომ გკითხე, პირველად გიყურებთ. მოგესალმებით ბატონო გუჯა, მეც თქვენ გპასუხობთ, რომ დიახ, მე ვსაუბრობ ამ ეგრეთ წოდებულ ორგანიზაციაზე, ამიტომ მე ახლა ძალიან ბევრი ვილაპარაკე. 33 წუთია ჩვენი ლაივ ეთერი მიდის, გვიყურებს ბევრი ადამიანი და თქვენ შეგიძლიათ შეხედოთ ამ პროცესებს, რასაც მე ამ ხალხზე ვლაპარაკობ. მე ვაგრძელებ ჩემ საუბარს ქვეყანაში სპეცსამსახურის, რეალური სპეცსამსახურის და გამტარის ქართული ქვეყნის ინტერესების არსებობის შესახებ, რომ უნდა არსებობდეს, მაგრამ ნუ ახლა რომელი სპეცსამსახური უნდა არსებობდეს და რომელი კონტრდაზვერვა უნდა არსებობდეს, რომელიც თვითონ ქმნიდა ასეთ ორგანიზაციებს, ხო? ვინ აუკრძალავდა ამათ ოპერირებას, რა თქმა უნდა, არავინ. და ბევრი მეუბნება, შენ რო ლაპარაკობ ამას, საიდან იცი და როგორ არ იცი და რა იცი და ბიჭო, საიდან არ უნდა ვიცოდე სპეციფიურად მე ჯანდაცვის მიმართულებით კი არ ვმუშაობდი და კი არ მქონდა შექმნილი ორგანიზაცია. მე ვიყავი ხელმძღვანელი პირი, მეთაური არასამთავრობო ორგანიზაციის, რომელიც იყო შეიარაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფი. აი ეს არის ეს ორგანიზაცია. მე უამრავჯერ პარლამენტში ამათ დავპირისპირები ვარ, მათი მოღალატეობრივი მოქმედებებიდან გამომდინარე, მე ზუსტად ვიცოდი და ვიცი, არა მარტო არმიის პირადი შემადგენლობის შესახებ ინფორმაცია და მათი ქმედებების შესახებ, არამედ უშიშროება პოლიცია, ესენი ჩემი კონტროლის ოპერირებაში შემოდიოდნენ და დეტალურად ვიცოდი. მე ცოდვას ვერ ვიტყვი, რომ ან პოლიციის თანამშრომლები, ან უშიშროების, ან შეიარაღებული ძალების თანამშრომლები, ვინც პატიოსანი ხალხი იყო, მათი მხრიდან ოდესმე რამე პრობლემა მქონია, არა მე მაგას ვერ ვიტყვი ვერანაირად, მაგრამ თვითონ სახელმწიფოებრივი პოლიტიკა, რომელიც მართავდა მაგათ რა, ყოველთვის იყო აგრესიული ჩემს მიმართ და ამას ეხა ვერ დავმალავ. თუმცა დამნაშავეები ყოველთვის იყვნენ, ყოველთვის იქნებიან, ყოველთვის გამოიყენებენ ქართულ ფორმას, ქართულ სახელმწიფო ინსტიტუტებს და მე რა ვიცი ეხა რა უნდა ვთქვა ამ ყველაფერთან მიმართებაში. არის პრობლემა დიდი, რომ ქვეყანაში არსებობს ღირსების არ მქონე ადამიანები, რომლებსაც აცვიათ მუნდირი. აი ამის თქმა შემიძლია. დანარჩენი ცუდი გააზრება გვაქვს ჩვენს ქვეყანაში, საერთოდ ზოგადად კანონებთან მიმართებაში, სახელმწიფოსთან მიმართებაში და იმასთან მიმართებაში, რომ ჩვენი ქართველების ყოფითი ცხოვრება გარდაქმნილია ძალიან არასწორი მიმართულებით მიდის რა, არასწორი მიმართულებით მიდის, ჩემო კარგებო, არასწორი მიმართულებით. ცუდი აღქმა დღეს გააზრება იმისა, რომ არ უნდა არსებობდეს კანონი, ვთქვათ, უცხო ქვეყნის აგენტებთან მიმართებაში. საერთოდ სხვა სივრცეში გადის ეს. მე არ ვიცი დღევანდელ ხელისუფლებას რაში ჭირდება ამითი ანგაჟირება არსებ ძალიან ბევრი შეკითხვა მაქვს მე თვითონ მიმდინარე პროცესთან მიმართებაში, იმდენად არასერიოზულია ეს ყველაფერი, მაგრამ როდესაც არსებობს კანონმდებლობა, როდესაც ქვეყანას გააჩნია კონსტიტუცია, მას აქვს მისი დაცვის მექანიზმები, სახელმწიფოებრივი დაცვის მექანიზმები. ბატონო დავით, გუბა სანიკიძეზე რა აზრისა ხართო, მეკითხება ბატონი კოკა. ნანიაშვილი, ბატონო კოკა, გიპასუხებთ და აზრს დავამთავრებთ თქვენი ჭირიმე. რა არის იცით, როდესაც ცალკე კანონის მიღება გიწევს იმის შესახებ, როგორი მიდგომა უნდა გქონდეს უცხო ქვეყნის გავლენის აგენტთან. ეს უკვე სახელმწიფო არ არის. იმიტომ რომ როდესაც შენ მიიღე პარლამენტში იმის გადაწყვეტილება შექმნა საქართველოს უშიშროების სამსახური, შენ შექმნი დოქტრინა და დებულება ამ ქვედანაყოფის და ამ სამსახურის, ამ დეპარტამენტების და მათი სამსახურეობრივი ამოცანა და ალგორითმი დღის წესრიგში კანონთან თავსებადობაში მოიყვანე, ხო? რა განსაზღვრა უნდა ორგანიზაციას, პერსონას, პიროვნებას, პოლიტიკოსს, მნიშვნელობა არ აქვს ამას იცავს თუ არ იცავს იმუნიტეტი, რომელიც მიზანმიმართულად ემსახურება შენი ქვეყნის საწინააღმდეგოდ, თუ არის ნეიტრალური ძალა, რომელიც პრობლემას უქმნის შენი ქვეყნის საზოგადოებრივ დღის წესრიგს, წარმოადგენს სადაზვერვო ელემენტს და ჩასაფრებულია შენი კონსტიტუციური სიძლიერის ძირის გამოსათხრელად, ესე იგი კანონი უნდა დაგჭირდეს ამის გულისთვის, რომ ესეთი ძალა გაანეიტრალო? მაგრამ ასეთი ძალა რო გაანეიტრალო, უპირველეს ყოვლისა შენ თვითონ არ უნდა იყო ასეთი ძალა, ქართულ ოცნებას ვეტყოდი. და ამას რო ვამბობ, იმას არ ნიშნავს, რომ ნაციონალური მოძრაობა არ იყო მაგალითად ესეთი ძალა. ანუ სად მივდივართ, რა პრეამბულაში ვარდებით, ჩვენ არეული ვართ. ჩვენ თვითონ ვერ განგვისაზღვრია ხელისუფლებაში ვინ გვყავს და რომელ ფორმებში უნდა ვიხილოთ ჩვენ ხელისუფლება. საზოგადოებამ ეს არ ვიცით და უფრო მძიმე რა არის, ჩვენ არ ვიცით როგორ უნდა მოვთხოვოთ ხელისუფალს იმ არსებული კანონის დაცვა, რომელიც უნდა იყოს პროტოკოლი ნებისმიერი პირისთვის, რომელიც დაქირავებულია ხალხის ხელფასით.. რაზე არის პრობლემა? რა არის? გამჭვირვალობასთან მიმართებაში არის პრობლემა და აქამდე მამუკა მდინარაძეს ვეტყოდი, იქ რო ჯდება ეთერში და ბაყვი რო აქვს აწეული და 5000 ევროიანი ფეხსაცმელი აცვია და ხალხს ამ დროს 5 კაპიკი არა აქვს და 5 თეთრი არა აქვს, რო და 50 თეთრი არა აქვს და 50 ლარი არა აქვს, რო პური იყიდოს და პური აჭამოს საკუთარ შვილებს, ვის უნდა მოთხოვო გამჭვირვალობა? ეს ძალიან ეფემერული თემა ხომ არ არის იმისთვის, რომ ზოგადად იარსებოს ნებისმიერმა კანონმა. ეს რისთვის არის ეს თემა შემოგდებული? აგე რა ორგანიზაციები, გავლენის აგენტები, დაფინანსება უცხოეთიდან, აგე რა მაქვს ორგანიზაცია? მე პოლიტიკური დევნილი გავხდი, კი, მაღიარა საფრანგეთმა პოლიტიკურ დევნილად გამოაცხადა ჩემზე მფარველობა, გასაგებია ეს ყველაფერი, მაგრამ მე საქართველოს მოქალაქე ვარ. ჩემთვის ორგანიზაცია, არასამთავრობო ორგანიზაცია არავის არ გაუუქმებია. მე ამ ორგანიზაციის ანულირება არ მომიხდენია. აი ეს ორგანიზაცია არის. შემოვიდნენ, ხო მაგრები არიან ჩემ ორგანიზაციაში, ეს ყველაფერი დეკლარირებულია. და მითხრან, აი ეს ფული რატომ მიიღე იქედან, იქედან, აქედან, იქედან, აქედან, იქედან, ტრალალალალალალა. რატო ვერ გააკეთეს ეს? იმიტომ რომ არავისგან არასდროს არანაირი ფული არ მიმიღია ორგანიზაციაში და არავის ჩემთვის მუსიკა არ დაუკრია, რა უნდა მელაპარაკა, როგორ უნდა მელაპარაკა, სად უნდა მელაპარაკა, ვის წინააღმდეგ უნდა მელაპარაკა, ვინ უნდა დამეცვა და ვის კლიზმა უნდა ყოფილიყავი ვის ტრაკში. აი რა განსხვავება არის იმ ადამიანებს შორის, რომლებიც თავისუფალია და რა განსხვავებაა იმ ადამიანებს შორის, ვისაც ეშინია საკუთარი კულისების მიღმა რა ხდება. მე რო მქონოდა ვინმეს, მე ახლა თავს კი არ ვიმართლებ, ამათი გიჟი დედა მოვტყან, ხანდახან რაღაცაზე რო შევიკრიბებოდი ჯგუფი, მართლა ენთუზიასტების რა, და ვინ იყო ჩემ ჯგუფში, იყო ყველა სამხედროები, ომის მონაწილეები და ასე შემდეგ, ხო? და ვინ დაგვეტაკა პუტჩისტები და ქვეყნის დამაქცევერები და კობაია კობალაძეები და პირველი პრეზიდენტის ტყვიის მსროლელები და ესეთი ხალხი დამიტაკავენ. ქართველზე ტყვიის მსროლელები და მარადიორები, ხო? ხელისუფლების უკანალში მაცხოვრებლები ტიპები, რომლებმაც მკვლელები გამოზარდეს მერე. ხანდახან რო შევიკრიბებოდით და ვიტყოდით, რომ აი ამ ნაძირალამ, ნუ მოვიკვლევდით თემას და ასე შემდეგ. ფული არ არსებობდა იმისი, რომ აი ინვალიდი ბიჭები იყვნენ, რომ პროკურატურამდე საჩივარი რო დაიწერებოდა რა, რომელიმე მაღალჩინოსანზე მაგალითად თავდაცვის, ხო? რო წასულიყო ეს ინვალიდი ბიჭი და მიეტანა პროკურატურამ და ჩაებარებია განცხადება. ცრემლები მადგება თვალებზე რა. და კიდე არ მინდა სახელები და გვარები დავასახელო, რამდენ მათგანს რა ტყვიები რო ქონდა სხეულში, ფეხით წასულან პროკურატურამდე 6-7 კილომეტრი და ისე დაუდიათ და ფეხით მოbrunებულან ბიჭებო. და უშიშროება რას აკეთებდა იცი? ამ ხალხთან მიდიოდა და კიდე ჩემს საწინააღმდეგოდ გამოყენებას ჩალიჩობდა, ამას მოგცემ, იმ ადგილს მოგცემ, ოღონდ მაგას თავი გაანებე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რამდენი უბედურების მომსწრე გავხდით ჩემ ქვეყანაში, ვიზია ლაპარაკი, რომელმა უშიშროებამ უნდა გააკონტროლოს ვინმე. რომელმა უშიშროებამ უნდა გააკონტროლოს ვინმე, როდესაც ეს ადამიანები ინვალიდების, ომის ინვალიდების გაუბედურებით იყვნენ დაინტერესებულები. მე ბატონს უპასუხებ, აგერ მოკლედ რა. კოკა ნანეიშვილს, ნუ რა აზრისა ვარ გუბა სანიკი, რა აზრი უნდა ვიყო გუბა სანიკი? გუბა სანიკიძე არის არარაობა, ადამიანი ნაძირალა, ყველა ფერჩიკი და ყველაფრის უკანალში მაცხოვრებელი ტიპი. მე სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ მისას ვიცნობდი მამამისს, მამამისი კარგი მთხრობელი იყო ისტორიის და მსოფლიო ისტორიისიც, საქართველოს ისტორიისიც და მსოფლიო ისტორიისიც. წიგნი მაქვს მე მამამისის ხელმოწერით ნაჩუქარი და მამის შემარცხვენელია. მე ამაზე მეტ შეურაცხყოფას მაგ კაცს ვერ მივაყენებ. რა ვიცი ახლა არჩევანი მისია უნდა სააკაშვილისიანი იყოს და უნდა ბიძინა ივანიშვილისიანი იყოს, მაგრამ მაშინ იმ უბედურების დროს, რაც ხდებოდა იმაში, რა ქვია, ნაციონალური მოძრაობის დროს, მე ეს მახსოვს ქუთაისში პირადადაც ვიცნობდი, მქონდა ეს ურთიერთობა პოლიტიკური მასთან. მე პოლიტიკური პარტიის წევრი არასდროს არ ყოფილვარ არც ერთის, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ გიცოცხლე რა. მე დღემდე მოღალატებად მიმაჩნია ჩემი ქვეყნის და ვაზელინი იყო გადაქცეული და ეგ ხალხს აჯერებდა, რა ცუდი იყო ნაციონალური მოძრაობა და როგორი დასაჭერი და გასაუბედურებელი იყო სააკაშვილი და. დღეს ეხლა მოგეხსენებათ, ჩემზე კარგად როგორ იქცევა, რა ვიცი. ბავშვი რო ბავშვი არის, იმას გაცილებით მეტი ღირსება და ზრდილობა აქვს, ვიდრე ამ რა ვიცი მე, რამდენში გაყიდულ ადამიანს, რა მნიშვნელობა აქვს რა, მაგის წონა ფული რო დაიდოს, არსებობს რაღაცა, რასაც ვერ იყიდი და ვერ გაყიდი რა, მაგრამ მაგისთვის სხვანაირია ცხოვრება და არ მგონია მე ბატონო კოკა ჩვენ გვიღირდეს ისეთ ხალხზე ლაპარაკი, ვინამაც პირველ რიგში საკუთარი თავის ფასი არ იცის. აი ეს არის ჩემი პასუხი თქვენ კითხვასთან მიმართებაში. შემდეგ კითხვას უპასუხებ გუჯესაშვილი. ბატონო გუჯა, რა ვიცი, ჩემო კარგო, თქვენ მეკითხებით ლევან ვასაძეზე რას ვიტყვი და მე გულახდილად გეტყვით, მე მაგაზე უკვე ვილაპარაკე, თქვენ შეგიძლიათ გადაახვიოთ ამ ბლოგს და მოусმინოთ და მე იმას ვიტყვი, რომ ეგაა ყალბი ფეოდალი და ყალბი დიდგვაროვანი, მეტი ახლა მწუხარე სახის რაინდის იმიჯი აქვს შექმნილი, მაგას გონია თავი იდალგო დონ კიხოტი და არა, მაგი იდალგო დონ კიხოტი და არც ღირსეული კაცი არა, ჯობია ის ბიზნესი გააკეთოს, რასაც აკეთებს და მაინდამაინც შეეშვას ამ სიყალბეებით ცხოვრებას, იმიტომ რომ მაინც მრავალშვილიანი მამა, მართალია კი მრავალშვილიანი მამებივით ეს კაცი არ წვალობს და არ ბრძოლობს, მაგრამ არავის ცუდი არ გამიხარდება, მე პირადად მით უმეტეს მრავალშვილიანი მამის და არ არის ასე ხელდაჩეხილი ყოფნა სწორი საკუთარ შვილებთან და საკუთარ სამშობლოსთან. არ არის საჭირო საქართველოს საპატრიარქოს პრივატიზაცია. არ არის ეს ლევან ვასაძის საკუთრება. არც მისი პრესსამსახურის უფროსის ჩათვლით, ამას გეტყოდით ნამდვილად რა. კორკოტა ყალბიაო, კორკოტამ მიცეს ნინულას პირში და იყოს კმაყოფილი. რა ვიცი მე კორკოტაზე რა უნდა ვილაპარაკო. პირველი იყო, ვინც დამირეკა, მაშინ უშიშროება თავს რო დამესხა, უნდოდა შუამავლის როლის მორგება. აი იქ რო სარჩელი გამომეტანა მათ წინააღმდეგ რა. აი ესეთი კაცი არის კორკოტა. ხო და ეხლა ყალბია, არა ყალბია, მე არ ვიცი თქვენ რას გულისხმობთ ამ ყველაფერში, მაგრამ ყველას თავის ცხოვრება გააჩნია, მაგრამ მე არავის შუამავლად არ დაუდგები, მით უმეტეს უშიშროებას, რომ თავისი ინტერესები შეასრულოს და წავიდეს ვიდრე თავის ტრაქს მიხედოს ჯობია რა. ეგრე არის ჩემი პასუხი მაგის მიმართ. დანარჩენი სანამდე საქართველოში იარსებებს ესეთი მოღალატეობრივი ტიპები. რაღაცა ეს მეკითხებიან და ყველაფერს ვერ უპასუხებ რა. უშიშროება რაზე დაგესხა თავსო ბატონი გუჯა მეკითხა. ბატონო გუჯა რაზე დამესხა თავს და იმაზე რასაც ეხლა თქვენ უსმენთ რა. არ სიამოვნებდა სიმართლის საუბარი რა. და ზოგადად ახლა გულახდილად გეტყვით, აგერ არის ჩემ ხელში არის ის უშიშროების ფეილები, რო გავრცელდა და ბევრჯერ მithქვია რა. თავის დროზე ძალიან იმათ ვიყავი რა, ჩაძირული 3000 ფაილია გავრცელებული და იმ დონის ჭუჭყი იყო ალბათ შიგნით დაწერილი, რომ მაგის გაფიქრებაც არ შემეძლო, თუმცა ჩემ ქვეყანაში როცა ვცხოვრობდი, რეალური წარმოდგენაც მქონდა. ვინ იყვნენ და რა ხის ძირში რომ მიმიფცია, ისიც კი დაწერილი ქონდა უშიშროების თანამშრომელს. თუ დაინტერესებს ადამიანები და ადამიანების განადგურება, აუცილებლად წავლიან მათთან კონფრონტაციაში ბოლომდე რა. აი ბატონი წერს აგერ. წაგიკითხავთ. სამწუხარო რეალობაა ისაა, რომ 90% ვინც არის ეხლა ხელისუფლებაში, ყველა ნაციონალია და რომ გახადო ეგ თეთრი პერანგი ოცნებას გულისხმობ, ყველას წითელი მაიკა ეცმება ნომერი 5-ით. გეთანხმებით ბატონო ჩემო, ესე არის აუცილებლად, მაგრამ მე კიდევ ერთხელ გეტყვით რა, ჩვეულებრივი ადამიანები, ხო საქართველოს მოსახლეობა ფაქტიურად დაყოფილია ორ ბანაკად, წითელი და ლურჯებად, ხო? ქოცებად და ნაცებად მე ახლა სხვა პატარა აფილირებულ ელემენტებს მე ახლა ძალებად არ ვთვლი, შალიკო ნათელაშვილებს და ამ პროჭკოშიებს და იმეს მე საერთოდ არ ვუძახი ძალას რა. მაგრამ იქ ხო არიან გარდში ადამიანები, რომლებიც რაღაცა დონეზე ემსახურებიან ამ ყველაფერს რა. ზოგი ქვეცნობიერი, ზოგი არაქვეცნობიერად. მე არ მივიჩნევ სწორად, რომ ადამიანებს შორის იყოს დაპირისპირება ის რო ნაცია და ის რო ქოცია და ის ასეთი აზროვნებისა, ეს უნდათ რა, რომ ადამიანებს შორის იყოს მარადიული პრობლემები, იყოს სულ გაღიზიანება, იყოს სულ დაპირისპირება, იყოს ბევრი უნდობლობა. ეს არის თანამედროვე ომების ყველაზე ძლიერი ბერკეტი, რომ ამ სამოქალაქო საზოგადოება გახადონ ერთმანეთის მტერი. ყველა ერთი ნაგავი გეთანხმები, ამ შემთხვევაში ნამდვილად ასე არის რა. კი ბატონო, აუცილებლად. აგერ ბატონი სვამს შეკითხვას. წავიკითხავ ამ შეკითხვას ამერიკული, რუსული და თურქული აგენტურიდან, რომელი უფრო საზიანოა? საზიანო საქმეს აკეთებს საქართველოსთვის და რომელი უფრო შეიძლება სარგებელის მიღება, რომლისგან უფრო შეიძლება სარგებლის მიღება? აგენტურისგან სარგებლის მიღება, ჩემო მეგობარო, არც ერთისგან არ შეიძლება. იმიტომ რომ წარმოუდგენელი აგენტმა შენ ბუდეში დადოს შენი ქვეყნის და ერის და საზოგადოების სასარგებლო კვერცხი. აუცილებლად წავა და იმ ქვეყნის ბუდეში დადებს კვერცხს, საიდანაც ის იმართება. ეს არის ძალიან მარტივი ჭეშმარიტება. რაც შეეხება გეოპოლიტიკას და დამკვეთებს, ამ აგენტურული დაჯგუფებების, რითაც არის საქართველო დაქსენილი, ნამდვილად არის ესეთი მოძრაობა ჩვენს ქვეყანაში. თურქეთზე მე არაერთხელ მილაპარაკია, რომ ეს არის აზავეტური ქვეყანა, რელიგიად მებრძოლი ქვეყანა და ერდოღანი, რომელსაც აქვს გავლენა საკმაოდ ძლიერი პოლიტიკური, ბევრმა შეიძლება სხვანაირად შემომედაოს, მაგრამ ეს ასეა. სხვა თამაშს თამაშობს აბსოლუტურად რა, ვიდრე ევროპის ინტერესებია, ვიდრე ამერიკული ინტერესებია, ვიდრე რუსული ინტერესებია და ზუსტად რომ უკრაინას არ აწვდის იარაღს და მათ შორის შეწყვიტა რამოდენიმე პარტია ბაირახტარის მიწოდების შემდეგ, ეს იყო ზუსტად ის მოვლენა, რომ რუსეთმა სომხეთის მიმართულებაზე დათმო ყარაბაღი თურქული ინტერესების სასარგებლოდ და თურქეთმა ხელგაშლილად დაუჭირა მხარი აზერბაიჯანის ოპერაციას ყარაბაღში. აი ეს იყო მათ შორის კოლაბორაციის შედეგი. ამიტომ ეხლა რო ვილაპარაკოთ, მაინდამაინც შორი ჩვენგან ყარაბაღი არ არის და თურქეთთან პირდაპირ საზღვარი გვაქვს, რომ იმაზე არ ვილაპარაკო, რომ ჩვენი ისტორიული დაუძინებელი მტერია. მე ახლა არ შევალ სიღრმისეულად ამ პროცესების განხილვაში, მაგრამ თუ გადავირბენთ ამ საკითხს, უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად, რომ განსაკუთრებით აჭარაში თურქული სახელმწიფო ძალიან წარმატებულად იყენებს რელიგიური სეპარატიზმის თანამედროვე ომის ესეთი მიმართულება რადიკალურ ფრთას და ამას სჭირდება ყურადღება, თორე მე ბევრი მუსლიმანი მეგობარი მყავს და არ შეიძლება რელიგია გაიხადო ბრძოლის ელემენტად და ვინმეს ებრძოლო იმის გულისთვის, რომ ლოცვა უნდა რა. ეს არის ყველაზე არაქრისტიანული საქციელი, მაგრამ როდესაც უკვე რელიგია ხდება შენი სახელმწიფოს ნგრევის, როგორ გითხრათ ეხლა, ხელთათმანი, რომელსაც ხელზე წამოიცმებს ესა და ის სახელმწიფო, ხო? მაშინ უნდა არსებობდეს ამისთვის სპეციალური სამსახურები და კიდევ როგორც გითხარით, ამას არ ჭირდება რაღაც სპეციალური კანონი, რომ დაჯიდე და მიიღო, ეს მიღებული უნდა გქონდეს და დირექტივა უნდა იცოდეს და უნდა ქონდეს თავდაცვა უშიშროების თანამშრომელსაც და გვერდში დგომა სახელმწიფოს. რაც შეეხება რუსეთს, რუსეთის აგენტურა რა არზის დღეს-დღევანდელ ქართულ ოცნებაში, აბა ვინ არიან ეგენი, საიდან მოდიან ეგენი? ან ნაციონალურ მოძრაობაში არის და აბა ხოშტარია დღეს საიდან იღებს ფულს, თუ არა რუსეთის კულტურის სამინისტროდან. არ შეიძლება ასე ლაპარაკი, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მტრები და აგენტები მაგალითად ვეძიოთ რიგით ადამიანებში. თუ რიგით ადამიანებში უცხო ქვეყნის სპეცსამსახურს აქვს დაინტერესება, ათმაგი დაინტერესება აქვს ასეთ სამსახურებს, მაგალითად სახელმწიფოს შიგნით ორგანიზმებში და ოპოზიციაში, ხო? და სწორედ ამაზე მაქვს მე ლაპარაკი და ამაზე მაქვს მე საუბარი, რომ. სახელმწიფო, რომელიც ქმნის ელემენტებს კონტროლისთვის და თავდაცვისთვის, ის აუცილებლად ახდენს ასეთი ელემენტების განეიტრალებას და წარმოუდგენელია შენ სახელმწიფოს მაღალ ჩინოსნებს არ მოთხოვა არაფერი. გახარია იყო რუსეთიდან იყო ივანიშვილი არის რუსეთიდან არის საქართველოს პარლამენტის წევრებს უამრავ მათგანს რუსულ ჯარში აქვს დამსახურებული და რუსული პასპორტები აქვს და გამოხვიდე და იქ უბრალო ადამიანს დაეტაკო და უთხრა ორგანიზაცია რო შექმენი და ფინანსებას რო ღებულობ, მტერი ხარ და აგენტი ხარ, ეს მაინც არ არის სწორი. და მით უმეტეს, როდესაც შენ გინდა შექმნა მექანიზმი, რომლითაც გინდა გააკეთო შიდა კონტროლის ელემენტი. ახლა ამათმა რო კანონი დაწერეს, ბევრმა შეიძლება არ იცის რაზეა ლაპარაკი, მაგრამ იმ კანონში მიდიდებული არის ესეთი ფორმა, რომ იუსტიციის სახლის თანამშრომელს, რომელიც არის წარმომშვები კონტროლის მექანიზმის, ხო? შეუძლია შევიდეს და ვიღაცის პირად ტელეფონში ნახოს მაგალითად მესიჯები და ასე შემდეგ და ასე პირადი სახის ინფორმაცია. ანუ ქართულ ოცნებას ეშინია უშიშროების სახელის გამოყენება პირადი პოლიტიკური ინტერესებისთვის. დგას დღეს რიგში ესეთი რაღაც დისკრედიტირებულია ამათ ხელში სპეცსამსახური. და ცდილობს, რომ ეს ფუნქცია გადაავალოს იუსტიციის სამინისტროს, რომელსაც არალეგალურად მისცემს დავალებებს უშიშროების სამინისტრო. აი ასეთი ფორმის არასახელმწიფოებრივი პირამიდა გვხვდება ჩვენ იქ, სადაც ჩვენ დღეს ამას ყველაფერს უყურებთ ამ ფორმით, რასაც უყურებთ. რთულია ხო ამის ჩვეულებრივ რიგით მოქალაქემდე დაყვანა რთულია, მაგრამ რა გითხრათ ეხლა. გააზრება მით უმეტეს უფრო რთულია. თუ ვინმე არის დასასჯელი დღეს აგენტურული სამსახურებისთვის, ეს არის ქართული ოცნება, აგერ მაგალითად პრეზიდენტად რო დასვა ადამიანი, რომელმაც ქართული ენა არ იცის და რომელიც ანტიკონსტიტუციურ გადაწყვეტილებებს ღებულობს და ბოროტად იყენებს შეწყალების უფლებას, აგერ გეტყვით რა. აგენტი აგროვებს მასალებს, რომ მერე ყველაფერზე დაგითანხმოს. მაგ ისეთი სამსახურია, ყველას თავისი რგოლი გააჩნია. დაზვერვის სამსახურს ანტიკური დროიდან აქვს ისტორია და ეხლა მე დაზვერვის სამსახურის ისტორიაზე ვერ დაგელაპარაკებით ამ წუთას, არ არის ის ფორმატი. მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ამას ინფორმაციის შემგროვებელი გაგიკეთებს თუ მისი პატრონი, რომელიც მერე სტრატეგიულად დაგისახავს შენი გაუბედურების გეგმას. როგორ გონიათ თქვენ სახელმწიფო ერთი ადამიანი ხო არაა, სახელმწიფო შედგება ადამიანებისგან, ვინც მართავს საზოგადოებას და გავლენა აქვს ძალაუფლებაზე. და როდესაც ასეთი პირის შესწავლა ხდება და დამუშავება ხდება და ამ ქვეყანას ყავს ინსტიტუტები რა, ძლიერ ქვეყანას ყავს სადაზვერვო ინსტიტუტები, რომლებიც ანალიტიკურად ახდენენ ინფორმაციის შესწავლას, შემდეგ იგეგმება მოქმედების სტრატეგია. ახლა იმას თუ გულისხმობთ ივანიშვილთან მიმართებაში, რა ვიცი ახლა ივანიშვილი არის გადაღეჭილი ადამიანი რა. ყველა პატარა ქვეყანას რატომ ჰყავს ვიღაც მფარველი და ჩვენ არავინ მაგალითად? რა ვიცი, ჩემო კარგო, გულახდილად გეტყვი, მაგაზე მიფიქრია და ჩვენ რო ღმერთი არ გვყავდეს მფარველად, ახლა მე არ ვიცი რამდენად მორწმუნე ხართ თქვენ, მაგრამ მორწმუნეობაში იმას არ ვგულისხმობ დღევანდელი ყანდურიზმის იმაში იყო ჩართული რგოლში, მაგრამ ხო არსებობს რაღაცა რა, სამართალი კაცობრიობაში. არსებობს რაღაც ფორმა რა, ჭეშმარიტების, ღმერთის ურთიერთობის ყველაფრის. ღმერთი რო არ გვყოლოდა მფარველი, ან შაჰ-აბასის დროიდან, ან დღემდე არ არსებობს ერთ-ერთი მოტივი, რომ ჩვენ სახელმწიფო უნდა გვქონდეს ქართველებს რა. აქამდე მომსპარი უნდა ვიყოთ, მაგრამ ღმერთი გვფარველობს. აი ესაა ჩემო ჯიგარო, შენ კითხვას შეიძლება არალოგიკური პასუხია, მაგრამ სხვა პასუხი მე არ გამაჩნია. ჩვენ ქართველებს მონათესავე ერი და მეგობარი არა გვყავს, ჩვენ მტრებში ვცხოვრობთ ირგვლივ და საკუთარ თავსაც ვმტრობთ, წარმატებით მათ შორის მინდა მოგახსენოთ. აი ეს არის. ამიტომ დღევანდელ ვიდეობლოგში მე გულახდილად გეუბნებით თქვენ, რომ ეს გოშიების პარტიების არსებობა, მისი შექმნა, მისი დღევანდელი ბედი თუ უახლოესი მომავალი, ეს არის ქართული ოცნების თამაში და ბიძინა ივანიშვილის ფლირტი რუსეთის სპეცსამსახურთან. მე არ ვიტყოდი, რომ სახელმწიფოსთან. ეს არის ევროპულ სტრუქტურებთან საკუთარი თავის მართლების საშუალება, რომ აი მე აქ ამ ძალებს დისკრედიტირებულს, პრორუსულს არ ვაძლევ იმის უფლებას ხელისუფლებაში მოვიდეს, თუმცა ამან ვერ უშველა, მინდა გითხრათ. 425 კაცმა მიიღო იმის გადაწყვეტილება, რომ ბიძინა ივანიშვილს დაედოს ყლე შუბლში. და ალბათ ჩემი ინფორმაციით და ჩემი აზრით, მე ზუსტად ამას ვერ გეტყვით, მაგრამ წინასაარჩევნოდ მოახდენენ ივანიშვილის დასანქცირებას და რა თქმა უნდა ეს იქნება ძალიან მძიმე გადაწყვეტილება თვითონ ქართველებისთვის რა. და რატო მაგალითად ქართველებს გაუჩერდებათ უვიზოდ მიმოსვლის უფლება, აუცილებლად გაუჩერდებათ და არასწორად ხდება ბევრი რამის აღქმა. კი არის რა თქმა უნდა, მე არ ვლაპარაკობ, რომ ჩვენ რომელიმე საზოგადოების წევრი, მაგრამ ნებისმიერ მონაპოვარს უნდა შენახვა რა. ნებისმიერ მონაპოვარს უნდა შენახვა შენი ხალხის საკეთილდღეოთა, როცა 24 საათი ბიჭო იმას ლაპარაკობ და ყვირი რომ ევროპული იდეებით მაცხოვრებელი ძალა ხარ და იზორია გყავს, ჩაჩიბაია გყავს, ივანიშვილის ქვედა ელემენტები გყავს და კიდე რა მურუსიძეები და ამნაირ ტიპები გყავს. ყველაზე მცირე ეს იმას ნიშნავს, რომ შენ არა ხარ ევროპული საზოგადოება და სახელმწიფო რა, რომელიც დეკლარირებას უკეთებს ყველაფერს რა. და ეს სიცრუე, რა თქმა უნდა, მივიდა კულმინაციამდე, ეს არასწორი თამაშები მივიდა ამ შედეგამდე და რა თქმა უნდა, ეს იქნება ქართული ოცნების დასასრული, ალბათ თუ ბოლომდე ავტორიტეტულად არ აიღებს ძალაუფლებას ხელში და ეს იქნება საბოლოო შეტაკების წერტილი ამ ორ დესტრუქციულ ძალასთან და მე ახლა ბევრჯერ მithქვია და დღესაც ვიტყვი რა, იმიტომ ქოცებს ძალიან გაქვთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ნაცები ქვეყანაში არალეგალურ იარაღს ინახავენ. და ინახავენ ამას 2008 წლის შემდეგ განსაკუთრებით რა. ნიკა მეკითხება, რომელი ძალა არისო ამ ეტაპზე რეალური? საქართველოში ამ წუთას პოლიტიკური ძალა არ არსებობს რეალური. არსებობს ხალხი. საზოგადოებას ვერ დავარქმევ რა. მოგვიანებით უპასუხებ შენ შეკითხვას, ქვემით გამისვეს, მე დავასრულებ ჩემს წინადადებას რა. რა უნდა ქნას ხალხმა კიდე ეს ცალკე საკითხავია, მაგას თუ მკითხავ, მაგრამ ხო და ეს 2008 წლის მერე იარაღი, რომელიც პირად შემადგენლობას მოპარეს, საკუთარ ჯარისკაცებს და ოფიცრებს მოპარეს იარაღი. მათ შორის ჩვენც, მეც იქ ვიყავი და ჩვენი საშტატო იარაღები მოიპარეს და მერე დააბრალეს რუსებს, რომ რუსებმა წაიღეს, მაგრამ ის რუსებს არ წაუღიათ. ისინი ნაცებმა ჩაფლეს მიწაში. და ვინ შეეცადა იმ საბრძოლო მასალების გადარჩენას, ის ხალხი დაიჭირეს და ლამის ქვეყნის ხალატისთვის გაასამართლეს. ვინ გეკითხებოდა, შენ ის იარაღები უნდა დაკარგულიყო. ანუ და ჩამოწერულიყო, ნუ მერე ნუ ვაინა всё სპეშეთ, რო არის ნათქვამი რა. და დღეს რო დაჭირდება, ელოდებიან მაგ მომენტს, როდესაც ქართველი ქართველს ესვრის და ზუსტად ეგ დღე როგორც ქოცებს, ისე ნაცებს ყავთ კაცო ისინი რა, ვინც გადატრიალებებს ახდენდნენ და აუბედურებდნენ ქვეყანას. აბა ვინა დევიდ ჭანკოტაძე. ჩვეულებრივ სისხლის მსმელი ტიპია, რომელიც კობალაძესთან ერთად ქართველ ხალხს ესვოდა ტყვიას რა. შეკითხვა დამისვა დავით საქართველოსა და სომხეთს შორის არამეგობლური და გაციებული დამოკიდებულება გარე აგენტურის ზეგავლენის დამსახურებაო? რა გითხრათ ჩემო კარგო, როგორ მოგვმართო არ ვიცი, ფსევდონიმით გიწერია სახელი და გვარი, მაგრამ სომხები პროჭები იყვნენ, ამაში ახლა მაინდა-მაინც ვიღაცის დიდი დამსახურება არ არის. მე ახლა ვერ ვიტყვი რომ დიდი სამეგობრო წრეები მყავს მათში, მაგრამ იქაც ვიცნობ ადამიანებს, ვინც სინდისიერი და ნამუსიანი ხალხია. მაგრამ სახელმწიფოთა შორის ესეთი დამოკიდებულება გამოდის იქედან, რომ სომხები ყოველთვის ცდილობდნენ მიეღოთ მეტი სარგებელი რუსეთიდან და ამ დროს გახდნენ ჩვეულებრივი ავანტიურის მსხვერპლი, იმიტომ რომ ყარაბაღის მაგივრად ხელში შერჩათ სამში გრძელი. ესა ჩემი პასუხი. და რაც მაგათმა გააკეთეს აფხაზეთში ბაგრამიანის ბატალიონით ქართველების წინააღმდეგ, ამის პატიება და დავიწყება ესე მარტივად არ უნდა ხდებოდეს რა. მერე მიწერს ქვევით, რომ რადგან ისტორიის მანძილზე ჩვენ და სომხები სრული მეგობრები ვიყავით, ოღონდ ეგენი ზოგჯერ ვღალატობდნენ. არა, მე არ მიყვარს ახლა ნაციებზე ასე ხუმრობა, ნამდვილად გეუბნებით, მე უცხოეთშიც ბევრ სომეხს ვიცნობ და ძალიან კაი ბიჭი და ძალიან კაი ადამიანია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ როდესაც სახელმწიფოზეა ლაპარაკი და პოლიტიკის ცვლილებაზეა, გეოპოლიტიკის ცვლილებაზეა ლაპარაკი, მით უმეტეს უკვე ძალიან ბევრ რამეს ექნება ძვრები სომხეთში ყარაბაღის საკითხის შემდეგ, ხო? და თვითონაც აზერბაიჯანთან ექნებათ უფრო ცხელი დიალოგი, ალბათ ფართომასშტაბიანი მშვიდობის შესახებ და რეალურადაც შეხედავენ თავიანთ მდგომარეობას, ხო? გაცილებით შეიცვლება ეგ დამოკიდებულება. ზოგ გეოპოლიტიკის დამოკიდებულება რა. მე ასე მიმაჩნია რა. დევით ჭანკვეტაძე სომეხიაო? არ არის სომეხი, ეს არის იეზიდი. ქართველობას იბრალებს, ქართველი არ არის. მის ძმასაც ვიცნობ. იქ ჩვენთან ერთად მსახურობდა ბაზაზე, ერთი გამოყლევებული ტიპი იყო და მე რა გითხრათ ეხლა რა, არა შეჯდა მწერი ხეს და არა იყო გვარი მისიო რა თქმა უნდა. რა უნდა გითხრათ. მის ძმას რა დაემართა, რაც დაემართა, სხვა კაცს რო დამართნოდა ეს და გავარდნოდა იარაღი, ალბათ გადაასახლებდნენ მაგის გულისთვის და თვითონ ყველაფერი მშვიდად ჩაუთვალეს ქოცებმა. ასე რომ ესენი არიან ერთი კლანი, ჩემო კარგებო. არა რაისგან არ იქნება არა რაიცა ესეთი ნათქვამი როა, აი ზუსტად ისეთი მომენტია და ჩუქნიან ხმლებს და ჩუქნიან იარაღებს ერთმანეთს და წერენ წიგნებს ერთმანეთზე, ვითომ გმირები იყვნენ და ასე შემდეგ და არიან ბედნიერები და ერთი ესე ჩათლახობს და ეს კობა კობალაძე აგერ აფხაზეთის ომში დაღუპულების დედას 1000 ლარიან დახმარებას პარავდა, იმის გაკეთება უნდოდა რა. არ მინდა მე ყველგან ბლოგები მაქვს დადებული ამაზე და ნალაპარაკები მაქვს და ეხლა რა ვიცი ეხლა რამდენჯერ უნდა მივყვე ამ გენის პროჭობას, მე დავიღალე რა ამდენი ლაპარაკით აი ამათი მხილებიდან და რა თქმა უნდა აი ეს ყველაფერი ამათთვის მტკივნეულია რა, ეგენი არიან პროკეზერაშვილები, პროივანიშვილები, პროსააკაშვილები, ესენი არიან ერთი მახორკა, აი ყველაზე მიუღებელი საზიზღარი არსებები არიან ამათ ხელშია დღეს ქვეყანა რა. გაღრწნილები, ნარკომანიით მოვაჭრეები და მთელი სისაძა რა თქვენ რა გონიათ რა. ყველგან არის ზედმეტი ნაკლები პრობლემები, მაგრამ ესეთი დამოკიდებულება ახლა ჩვენს ქვეყანაში რო არის ესეთი მაინც არასდროს არ ყოფილა ვიტყოდი რა. რითი არიან ნაციონალურ მოძრაობაზე უკეთესი, თუ იძახიან იმას, რომ არ არიან ნაცებზე მეტი უარესი რა. არა, ძალიან მძიმე შემთხვევები გვაქვს. ძალიან მძიმე შემთხვევები გვაქვს ამათი არსებობით და ამათი პოლიტიკური ტანით. საქართველოს თუ არ დამთავრდა რა ლობირება სიყალბის, ყოველთვის ესე იქნება რა. უნდა გაატარო კანონი, რომ ვინც პოლიტიკაში არისო ნამყოფიო ვეღარ მიიღოს მონაწილეობა. ნიკა, მე არ ვიცი საერთოდ ზოგად გლობალურ სამართალთან რამდენად იქნება ეს აზრი თავსებადობაში, მაგრამ ხო, თუ ქართველებმა საერთოდ ზოგად კანონმდებლობას, მსოფლიო კანონმდებლობას თავი არ დავანებეთ და საკუთარი ინტერესების მიხედვით არ დავიწყეთ ფიქრი, ჩემო მეგობარო რა, ნამდვილად არაფერი არ გამოვა. მე ბავშვი ვიყავი და ეს ჩათლახები იყვნენ ხელისუფლებაში და ძალაუფლებაში, გავიზარდე და ეს ჩათლახები იყვნენ ხელისუფლებაში და ძალაუფლებაში. რა ვიცი, ახლა 40 წელს მიუკაკუნე უკვე ლამის და ეს ჩათლახები არიან ხელისუფლებაში, სულ ეგენი მახსოვან რა. ამიტომ ნამდვილი გითხრათ, რომ რა რისი ბრალია ეს ყველაფერი, მაინც თითოეული ჩვენგანის ბრალია, რომ ჩვენ არ გვინდა ცვლილებები, თორე ჩვენ რო გვინდოდეს ცვლილებები, ხო? ამისთვის ჩვენ გავირჯებოდით. ახლა დღეს რასაც უყურებ მე, ეს არის გაბრუებული ახალგაზრდები. აი ხაზარაძე რო იყო თავის დროზე იმისი კგბ-ს გავლენის ბოზი ჩანერგილი იმაში სტუდკავშირში, დღესაც ანალოგიური ტიპები არიან, ანალოგიური სიტუაცია არის, რა თქვენ რა გონიათ რამე განსხვავებულია? დღეს არის აი პატარა პრო ხაზარუშკები გამოსული და იძახიან სტუდენტები ვართ ჩვენ და ესა ვართ და ისა ვართ და როცა ჩვეულებრივ მოქალაქეს უჭირს, როცა ბავშვები შიმშილით იხოცებიან და გაეროს მონაცემებით უკვე წელიწადში 300 ბავშვი კი აღარ კვდება, 800 ბავშვი კვდება, შეიძლება მოტრუნო სტუდენტი თუ ხარ და ქვეყანაზე გული შეგტკივა, მაშინ სატრაკჟეცი ხარ. არა, ვიღაცამ უნდა დაუკრას მუსიკა, რომ ამათმა იცეკვონ, აი ეგაა რეალობა რა. სიყალბე უნდა დავამთავროთ. სიყალბეს თუ მოვერევით, მაშინ მოვერევით ყველაფერს რა. მე ასე ვფიქრობ ამას რა. კარგია თქვენთან საუბარი და ზოგადად ამ თემაზე საუბარი და ურთიერთობა. მე ყოველთვის ვცდილობ ჩართვა გავაკეთო ამ მიმართულებით და მქონდეს საუბარი ამ მიმართულებით. მაგისთვის ყოველთვის ვნახავ დროს, რაც არ უნდა დაკავებული ვიყო, რაც არ უნდა გამოწვევები ბევრია, რა თქმა უნდა, ადამიანი როცა უცხოეთში ემიგრანტი ხარ და ვისაც არ აქვს მაგის შესაძლებლობა იცხოვროს სხვა ერში და რეალიზირებული ადამიანი იყოს, ის მისი პრობლემა არის, მაგრამ არის კატეგორია, ვისაც აქვს ამის საშუალება, მეც მათგანი ვარ, როგორც 2 800 000 კაცი განდევნეს ჩვენი სამშობლოდან, აი იმ 2 800 000 კაციდან ერთი ვარ მეც. არა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე ჩემ ქვეყანაზე გულის ტკივილი გამინელდა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. წარმოუდგენელია რა. სანამდე მე ცოცხალი ვიქნები და პირში სული მექნება, ყოველთვის ვიქნები მე ჩემი ქვეყნის ერთგული, მე ამის ვალდებულებას ფიცი მაქვს, მე ჩემი ქვეყნისთვის მიცემული ჯერ როგორც ჯარისკაცს და მერე როგორც ოფიცერს. როგორ შეიძლება მე ესეთი რაღაცა დავიწყო, ასეთ რაღაცას დავივიწყებ, მე დავივიწყებ ჩემს პერსონას და ეგ იქნება და ესე იქნება და ესე იქნება რა. დაგემშვიდობებით ჩემო კარგებო, გისურვებთ სიმშვიდეს, სიწყნარეს და რაც მთავარია სიმართლეში ცხოვრებას და ყველას ვთხოვ, რომ ვინც უყურებს გამოიწეროს ეს ჩემი გვერდი, თუ გამოწერილი არა გაქვთ, იმიტომ რომ ჩვენი ერთადერთი კომუნიკაციის საშუალება არის ეს სივრცე. ბატონი ალექსანდრე რო წერს, რომ ძალიან ბევრი პრობლემა, კი? და უფრო მეტი პრობლემა რა არის, იცი, ჩვენ ამ პრობლემებით ვცხოვრობთ. ჩვენთვის ეს პრობლემა არის ყოველდღიური, ჩემო კარგო. ნიკოლოზ გურგენიძეს ვსვამ კითხვას, რომ რას ფიქრობ მომავალ არჩევნებზე? რა უნდა ვიფიქრო, მძიმე ვითარება იქნება. ძალიან ბევრ რამეზე იქნება ეს ყველაფერი დამოკიდებული, ჩემო ნიკოლოზ. მე ვფიქრობ, რომ მშვიდობა ქოცების მიერ აკრული სიტყვა ტრაფარეტივით, ესეთი ფსევდო მშვიდობის დასასრულის დასაწყისი იქნება ეს მომავალი არჩევნები. ბატონი ვეფხვია წერს, რომ მარტო ლაპარაკიო, არაფერით გამოვა და საჭიროა ახლოდანო სწორი ქმედებები. მიდი მოქმედე მერე. ვინდა მე დაგიშალე ბატონო ვეფხვია მოქმედება? რა ვიცი, მეტი რა უნდა მექნა? ასეულობით აქციის მონაწილე ვარ და ათეულობით აქციის ორგანიზატორი და რითიც დასრულდა ეს საბოლოო ჯამში შევხედეთ, ხო? მოქმედება ის იყო, რომ ყველას ტრაკის აწევა უჭირდა და გამოსვლა უჭირდა. გვერდში დგომა უჭირდა ერთმანეთის. ესაა რეალობა რა. ხო და ახლა რა გითხრა, მოქმედება მე იარაღი შენ რა გონია აბა მოქმედებაში თუ გულისხმობ იმას, რომ პასუხი გასცე ყველა ნაძირალას, რომელიც შენ ქვაზგეს სვლის, თუ ფიქრობ იმას, სადამდე წაგიყვანს ეს ყველაფერი. აი მაგალითად ძალიან მარტივ მომენტს გეტყვი რა. ხელისუფლებამ ვერ აიტანა ის, რასაც ვაკეთებდი, ხო? ხილება მათი კრიმინალის, კორუფციის, მათი ცოლების, ნეპოტიზმის, ბიუჯეტის წველის და ასე შემდეგ და იმის მაგივრად, რომ ჩემთვის დაედოთ კანონსაწინააღმდეგო ქმედება წინ და სასამართლოთან შესაბამისად ყოფილიყავი ან გასამართლებული, ან დაკავებული, გადაწყვიტა დესტრუქციულად თავზე დამსხმოდა რა, ნაბიჯვარათა ხროვით. და რა უნდა მექნა მე? მოქმედებას თუ გულისხმობ, ამ აგრესიისთვის უნდა მეპასუხა აგრესიით? კაი, დავუშვათ და ეგრე მოქცეულიყავი. რა იქნებოდა შემდეგ რა? ვერ მოვერეოდი? ხუთ კაცს შეიძლება ვერ მოერეო, მაგრამ როდესაც სამხედრო ხარ, როდესაც გააქვს იარაღთან ურთიერთობის გამოცდილება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში შეიძლება უპირატესობა იმდენად დიდი გქონდეს, რომ ისინი დუელის ღირსადაც არ ჩათვალონ, მაგრამ მერე რა იქნება? მერე ადგებიან, დაგიჭერენ, იტყვიან, აგერ ყოფილი სამხედროა, იარაღთან გამოცდილების ურთიერთობა ქონდა, მოხვდა ჩხუბი ხულიგნობის ნიადაგზე, ხო და ნუ ამან თავი ვერ შეიკავა და ამიტომ მოხდა ეს შემთხვევა და იარაღის ტარებისთვის ცალკე მოგიტყნავდნენ დედის ტრაქს, ჩაგსვამდნენ ციხეში და ვიღაცას თუ დაჭრიდი ან მოკლავდი, იმას კიდე ზევიდან დაგიმატებდნენ და საბოლოო ჯამში რა მოხდებოდა? ათეული წლებით განეიტრალდებოდი ყველაფრისგან. აი რა მიცის არასწორმა მოქმედებამ. შენ რო შემოდიხარ ამ ურთიერთობაში, შენ უნდა. უნდა იყო მზად იმისთვის, რა შეიძლება შენ გაგიკეთო. აი, ამიტომ უნდა იცოდე რაზე სად უნდა დაიხიო ტაქტიკურად უკან, რომ საჭიროების შემთხვევაში აი ამათ მოთხოვო მერე პასუხი სამართლებრივად, თორე თუ მაგალითად ამათ დონეზე დადი, ღორების დონეზე, თუ ღორი გახდი და იქ დადი ღორების დონეზე, მაშინ აი ძალიან მარტივი შეხა მე ვაპირებდი რომ დასრულებას, მაგრამ აღარ დავასრულებ, მინდა გავცე ამ შეკითხვებს პასუხი რა. ადამიანი, რომლებიც აითქვიფება ამ ნაძირლებთან ერთად ესეთ მძიმე ურთიერთობაში რა. რითი იქნება ამათზე უკეთესი? აი რითი იქნება? არანაირად არ იქნება, იქნები მაგნაირი. თუნდაც გაიმარჯვო იმ ომში, იმ დესტრუქციულ ომში, რომელსაც ისინი გთავაზობენ. აი ეს კოლექტიური იზორიები, ეს ჩაჩიბაიები, ეს ბიძინა ივანიშვილები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მათზე უკეთესი ვერ გახდები. ჩვენი მიზანია ვამხილოთ ეგენი, აი თქვენ ეხლა ხეო ნაყოფითი ცნობაო, რა თქვამია, ხო? შეხედეთ ბიძინა ივანიშვილს. მისი შვილი როდესმე საქართველოსთვის იბრძოლებს, აი ეს ბერა ივანიშვილი, საქართველოსთვის ჯარში წავა, ომში წავა მით უმეტეს თუ რას იზამს? გამოვა და ილაპარაკებს დედაზე და დედის ღირსების დაცვაზე და ესეთ ყლეობებზე ილაპარაკებს. და დაურეკავს მერე ღარიბაშვილს და ეტყვის იმას, როგორ უნდა დაეხმაროს ვიღაცა, რომ ვიღაცა ჩააჩმოროს. აი ეს არის ბერა ივანიშვილის კაცური ღირსება. აი ესეთი შვილი გაზარდა ბიძინა ივანიშვილმა. და ასეთი კაცი გვიზის დღეს პოლიტიკურ მმართველობაში. და როგორც არის ბიძინა ივანიშვილი, ისეთი არის მისი გარემოცვა. აგერ მაგალითად გერმანიაში იზორიას დაქვემდებარებაში ქართულ საელჩოში მუშაობს გომელაურის შვილი, რომელიც სექსუალური სკანდალის გამო არის იქ გარიდებული. და იმ ხალხს, ვინც გერმანიაში ამდენი ხნის მანძილზე წვალობდა, ჯერ მარწვის საკრებად წაიყვანეს და იქ ჩატოვეს. და 1000 მამაძაღლობა და მაიმუნობა. ეს უშველის გასამართლებლად, რომ გომელაურის შვილი დაიცავს მათ ინტერესებს? მე არ ვიცი რომელ კანონზეა ლაპარაკი, რომელიც ჩვენ უნდა მივიღოთ, მაგრამ კანონები ძალიან ბევრი არის მიღებული. ისი შესრულება თქვით თქვენ, კანონების შესრულება თქვით. და კიდე ერთხელ ვიტყვი რა და გავიმეორებ ყოველთვის, არაფერი არ შეცვლილა იმ დროიდან, ქრისტე დაბადებული არ იყო, ჯერ პლატონმა რო თქვა ეს სიტყვები ანტიკურ საბერძნეთში, რა შავქვათ მინდა კანონები თუ ხელისუფლებაში ნაძირლები ზიან. და არ ზის დღეს ხელისუფლებაში ნაძირლები? არ არიან დღეს ხელისუფლებაში ნაძირლები, გეკითხებით მე თქვენ? და არ აპირებენ ხელისუფლებაში მოსვლას კიდე ნაძირლები? რა არის გამოსავალი, რა არის ლაპარაკი არ შველის, ლაპარაკი არ შველის, რა არის გამოსავალი, იცი? რევოლუცია არის გამოსავალი. ოღონ ისეთი კი არა, ესა რა ქვია, დროშაზე რო არიან წამოგებული ეს პატარა გოგო-ბიჭები და დროშის უკან მთელი ტარი ნაციონალური მოძრაობის რო არის და სააკაშვილი რო აკეთებს ციხეებიდან განცხადებს ვითომ ციხეში რო ზის, ჯერ. სამედიცინო იმიდან რო ყვირის იქედან. რო აი მე ასე და მე ისე და მე ისე. ის უნდა იყოს გადაყვანილი ისეთ საპყრობილეში, როგორიც დაიმსახურა ამ ნაბიჯვარმა. გვერდზე უნდა მიუჯდეს ივანიშვილი. უნდა დაიწყოს საზოგადო სამართლის აღსრულება და უნდა მოხდეს რევოლუცია და უნდა მოხდეს ამათი ქონებების ექსპროპრიაცია. და ყველა ქონება, რომელიც არის ეროვნული, დაწყებული კაზრეთის ოქროდან, დამთავრებული ენერგოსადგურები, აი ეს სახალხო დამცველად რო უზის ალეკო ელისაშვილის თანაპარტიელი, იოსელიანი, მე მის დედას შევეცი, მამამისმა კუპონებზე იყიდა მცხეთაში ჰესი. აი, თქვენ რა გონიათ, შემთხვევითი ადამიანია ესეთი? ასეთი რამდენი ნაგავია მისი ძმა ზის ეხლა იქედან ფულს იღებს, ამას უნაწილებს და ესეთი რამდენი არის? როგორ შეიძლება ქვეყანაში ბორჯომი ეროვნული განძი და სიმდიდრე იყოს ვიღაცის საკუთრება, ხალხო? როგორ შეიძლება ასეთ რაღაცაზე სახელმწიფოს არ ქონდეს ხელი მოწერილი, რომ ეს არის მისი საკუთრება? როგორ შეიძლება ეროვნული ქონებიდან ფული არ მიდიოდეს საპენსიო ფონდში? როგორ შეიძლება ქართველი რო ბერდება და. არაფრის თავი არა აქვს იმას უკვე მისი სახელმწიფოდან არ ქონდეს ღირსეული შემოსავალი. როგორ შეიძლება რომ სატრანზიტო გზები რაც არის გადებული, ხო? იქედან შემოსავალი არ მიდიოდეს მოხუცთა ფონდში. და რა იმედი უნდა გაუჩნდეს ჩვეულებრივ მომუშავეს, ვიზე უნდა იყოს დამოკიდებული წესიერ ქვეყანაში, ევროპულ სახელმწიფოებში ასე ხდება ხალხო. და ამათმა საპენსიო ფონდი გააკეთებიეს ხალხს და მერე ის საპენსიო ფონდი მოპარეს. აი ესეთი ფორმები მე ამაზე ვლაპარაკობ. არც მორგოშიები, არც გოშიები, არც ვასაძეები, არც ქართული იდეები, არც საპატრიარქო არასოდეს ამას ამაზე და ამნაირად არ ილაპარაკებს. დღის წესრიგში ეს თემა არასოდეს არ დადგება. მე კიდე ერთხელ გეუბნებით რა. დღის წესრიგში დგება მხოლოდ თამაშები არასახელმწიფოებრივი და რაღაცა ზღაპრები და რაღაცა სისრუეები და რაღაცა სიმახინჯეები, რომლებიც ვიღაცამ ვიღაცას უქნა, ვიღაცა მეტრაკეა, ვიღაცა ასე უშვება მეტრაკეების უფლებები. ბიჭო, კომუნისტების დროს, აი კიდე ერთხელ ვიტყვი რა, ეს ხალხი რასაც პროპაგანდის წყაროდ იღებს რა. კომუნისტების დროს 5 წლით ისჯებოდა ციხით მეტრაკეობა. და ქართული ბალეტის ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო პიროვნება, ხო, თქვენ კარგად იცით ვინც იყო, არ დავასახელებ თუ არ იცით, მაგ კიდე პრობლემა არის. წაიყვანეს და დაკრძალეს ეგრე მთაწმინდაზე. მაგრამ არავინ ის იმის გულისთვის არ წაუყვანიათ იქ და არ დაუსაბლავებიათ, რომ მეტრაკე იყო. ის წაიყვანეს და დაკრძალეს იქ, რომ იმიტომ რომ იყო კულტურის სერიოზული სახე საქართველოში. და პატივს ცემდა ქართველი ერი ყველას არა მისი ტრაკიდან გამომდინარე, არამედ მისი მორალიდან გამომდინარე და საზოგადო ღვაწლიდან გამომდინარე. როგორ შეიძლება ეს გახდეს პროპაგანდის ელემენტი? ქვეყანაში უნდა არსებობდეს ერთხელ და სამუდამოდ რაღაცა ზღვარი, როგორც შიდა, ისე საგარეო მორალის. და ამის მცველად უნდა იდგეს საპატრიარქო, ამის მცველად უნდა იდგეს თითოეული ოჯახი. თქვენ რა გონიათ, ევროპა გარყვნილება ასე ქნა, მე აქ ქუჩაში არ მინახია ისეთი ვულგარული დამოკიდებულებები საქართველოში რო იყო ეს. გულახდილად გეუბნებით, მე ხო ევროპის ცენტრში ვცხოვრობ და უამრავი ევროპული სახელმწიფო მინახავს რა. თქვენ ვერ წაწყდებით ქუჩაში ისეთ, ნუ ახლა კლუბებში რა ხდება და თავის ლოგინებში ვინ რას აკეთებს თავის სივრცეში რა. ამას ნამდვილად ვერ გეტყვით, მაგრამ მე ისეთი დონის გარყვნილება ქუჩაში არ მინახია, როგორც საქართველოში მინახია. ამას გულახდილად გეუბნებით რა. ეს რაც საქართველოში ხდება, ეს არ არის ევროპული საქციელი, ეს ადამიანური საქციელი არა, ეს ანტისახელმწიფოებრივი ქმედება. ეს პირდაპირ უკეთებს დეკლარაციას ჩვენი ერის გარყვნილებას და გარყვნილებაში თანამონაწილეობას და ესაა ხელშეწყობილი იმ სახელმწიფო პროპაგანდიდან, რომელიც ასე ბინძურად გადმოედინება ჩვენი ქვეყნის ტელევიზიებიდან. იქნება ეს რუსთავი ერი თუ იმედი, რომელიც ქცეულია ამათ პოლიტიკურ ტრიბუნად და იმას ამ ტელევიზიებს სახელმწიფოსთან და სახელმწიფოებრიობებთან და ზოგადად საზოგადოებასთან ნამდვილად არაფერი კავშირი არა აქვს. მოგიწოდებთ ყველას გამოიწეროთ ჩემი სოციალური გვერდი, ამ მხოლოდ ამ მეთოდით შევძლებთ ჩვენ ურთიერთობის გაგრძელებას. სხვანაირად სხვა საშუალება მე არა მაქვს, მე ფულს ვერ გადავიხდი აი ამ გვერდების რეკლამაციაში, მე მაგ ხელა საშუალებები არა მაქვს. რასაც აკეთებს ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის პროპაგანდა. რო ჩავხედე ემ უშიშროების ფაილებს, რომელიც გავრცელდა, კოლოსალური თანხები არის წასული Facebook-ის და სხვადასხვა სოციალური ქსელების, Instagram-ის და იმის რეკლამირებებისთვის. მილიონები აქვთ გადახდილი და გადახდილი აქვთ ეს სახელმწიფო ბიუჯეტიდან ჩვეულებრივ ხალხისთვის მოპარული ფული თუ არა. ხა რა გონიათ თქვენ კალაძეები, რო იძახის კალაძე, მე ესეთი ტიპი ვარ, მე ისეთი ტიპი ვარ, მე ევროპაში ვიცხოვრებ, მე ვინ აპატიებს მას ასეთ ურთიერთობებს იტალიაში? იტალიელებმა მუსოლინი დაკიდეს ფეხებით, იმიტომ რომ არასწორი გააკეთა და ვინ ჩემი ყლი არის კალაძე. ეგ არის ძალიან ცუდად შემოპარული რაღაცა ქართულ ხალხზე, ხალხო. მე არც იმას არ მივესალმები, რასაც ისინი აკეთებენ, აი მაგალითად პოლიტიზირების სახით რო ახდენენ ამ სპორტს რა, მაგაზე კიდე ცალკე სალაპარაკო იქნება რა. და მაგაზე კიდე ვილაპარაკებ რა. საზოგადოების ნგრევა არ სხვათა შორის უშიშროების ერთ-ერთ ქვეპუნქტში არსებობს ასეთი მცნება საზოგადოებისთვის ძირგამომთხრელი საქმიანობა. და ეს თემა და ეს საქმე არის ხდება საზოგადოებისთვის ძირგამომთხრელი. ძირგამომთხრელი, როდესაც ესეთი მიმართულებით ხდება მოქმედება, როცა სპორტის პოლიტიზირება ხდება, ჯარის პოლიტიზირება ხდება, პოლიციის პოლიტიზირება ხდება, ყველა მხარეს რო პოლიტიკურ ფორმებს ეძებენ, ხო? აი ეს ხდება ზუსტად დამღუპელი მერე ხალხისთვის. და ზუსტად ამიტომ ვამბობ, რომ აქ საჭირო არის დიდი ყურადღება იმისთვის, რომ რაღაცა ძალიან სერიოზულ იმაში არ გაეხვას ერი. თუ არა 90-იან წლებში ალბათ თუ არ გახსოვთ ისტორიულად მაინც გიყურებიათ რა. შემორჩენილია ის კინოკამერები, რა უბედურებაც ტრიალებდა და იყო, ხო? ერთმანეთს რო ესვრიან და რო უბედურდება რა ხალხი. არ უნდა დაუშვათ ჩვენ ქართველებმა ურთიერთმტრობა და ურთიერთსიზღი და ურთიერთგაუბედურება. მძიმე შემთხვევაა ეს ყველაფერი. კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ ყველას, რომ გამოიწეროთ ეს ვიდეო არხი. ჩვენ დღეს ძალიან სიღრმისეულად ვილაპარაკეთ ქვეყანაში სიყალბეზე, სიყალბის პოლიტიკის შექმნაზე, ქართულ პროჯგოშიების პარტიებზე და ასე შემდეგ და გვქონდა ამაზე ჩვენ დეტალური განხილვა, ჩემო კარგებო. ვისაც დაგაინტერესებთ ნახეთ და კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ მხოლოდ ამ კვირტის გამოწერით მოვახდენთ ჩვენ ურთიერთსინთეზს და საუბარს ერთმანეთთან. გისურვებთ ყოველივე კარგს, გისურვებთ წარმატებას და მშვიდობას.